ძვირფასო პროფესორებო, მივესალმები დისკუსიის მონაწილეებს. 2019 წლის 20 ივნისს საქართველოს პარლამენტში მართლმადიდებლობის საპარლამენტაშორისო გენერალური ასამბლეის სესია გაიმართა. სესიას რუსეთის სახელმწიფო დუმის დეპუტატი სერგეი გავრილოვი ხელმძღვანელობდა. სხდომა წარმართა საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარის სავარძლიდან. აღნიშნულ ფაქტს მოყვა მყისიერი პროტესტი, რომელმაც მოგვიანებით ორგანიზებული სახე მიიღო, სახელწოდებით სირცხვილია. შინაგან საქმეთა სამინისტრომ აქციის დაშლის გადაწყვეტილება მიიღო, რაც აქციის მონაწილეების, ჟურნალისტების და მოვლენების ეპიცენტრში შემთხვევით აღმოჩენილი პირების უფლებების მასშტაბურ დარღვევაში გადაიზარდა. ოფიციალური მონაცემებით 20-21 ივნისის აქციებს ყავს 275 დაზარალებული პირი. მიყენებული დაზიანებების გამო ქირურგიული ჩარევა დასჭირდა 28 პირს, მათ შორის ოფთალმოლოგიური ოპერაცია ჩაუტარდა 8 ადამიანს, ხოლო ნეიროქირურგიული 4 ადამიანს. ტრამვის შედეგად 2 ადამიანმა ცალ-თვალე დაკარგა. ეს გახლავთ ფაქტები, მოყვანილი საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის მიერ გამოქვეყნებული სამართლებრივი შეფასებიდან. და დღეს ჩვენ გვექნება დისკუსია 20 და 21 ივნისის მოვლენების შესახებ. დისკუსიაში მონაწილეობას მიიღებენ დაზარალებული პირები, მაკო გომური, გურამ მურადოვი და ირაკლი ხვადაგიანი. ხოლო ფაქტებს შეაფასებენ გიორგი მშვენიერაძე, საქართველოს დემოკრატიული ინიციატივის თავმჯდომარე, თავისუფალი უნივერსიტეტის პროფესორი, ქალბატონი ნონა ქურდოვანიძე, საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის წარმომადგენელი და აგრეთვე ბატონი ლევან ასათიანი, Amnesty International-ის წარმომადგენელი სამხრეთ კავკასიაში, თავისუფალი უნივერსიტეტის პროფესორი. თავისუფალი უნივერსიტეტი გამოხატავს მადლიერებას ამერიკის შეერთებული შტატების საერთაშორისო განვითარების სააგენტოს პროგრამის კანონის უზენაესობის მხარდაჭერა საქართველოში მიმართ, მხარდაჭერისთვის, დაფინანსებისთვის და ასევე მადლიერებას გამოხატავს ფონდი ღია საზოგადოების მიმართ. კვირეულის ფარგლებში თქვენ შეგიძლიათ ნახოთ ფოტო გამოფენა, უშუალოდ აქციების მონაწილე ფოტოგრაფების შემოქმედება
რომელსაც ალბათ ემოციების გარეშე ვერ ჩაუვლით. ეხლა კი მინდა სიტყვა ვთხოვო ამერიკის შეერთებული შტატების საერთაშორისო განვითარების სააგენტოს კანონის უზენაესობის პროგრამის ხელმძღვანელის მოადგილეს ბატონ ბრაიან ლედუქს. Thank you, Dean Rezo. Dila Saramo, everybody. My name is Brian Leduc. I'm the Deputy Chief of the Prologue, Promoting Rule of Law in Georgia project. გამარჯობა, ვინც ინგლისური არ იცით, მათთვის თარგმნი, რომელიც არის ბრაიანი, პროლოგის წარმომადგენელი. I think Prologue has probably been around longer than you have, so hopefully you're familiar with what we do, but essentially my elevator speech is we work on the legal framework, on improving the courts, on legal representation, and with the NGO community, and on legal education. ბრაიანი დარწმუნებულია, რომ თქვენ იცნობთ და იცით თუ რა საქმეს აწარმოებს პროლოგი, თუმცა ორი სიტყვით მაინც გეუბნებათ, რომ სამართლის უზენაესობის სფეროში მუშაობენ არასამთავრობო ორგანიზაციებთან და ასევე ეხმარებიან სასამართლოებს სხვადასხვა ქვეყნებში. I've worked on a number of these types of projects around the world over the last 20 years, and one of the nice things about this project, in my view, is that we get a chance to work with both law students in law schools and also with the NGO community. ბრაიანს მიაჩნია, რომ ერთ-ერთი ყველაზე დიდი პლუსი ამ პროექტებში მონაწილეობისა პროლოგის არის ის, რომ თქვენთან უწევს ურთიერთობა სამართლის სკოლის სტუდენტებთან და ასევე არასამთავრობო ორგანიზაციებთან. Because when you're talking about, basic human rights and legal education, you're talking about the real sort of building blocks of the rule of law, and it's nice that we're able to be a part of that my government is sort of supporting that kind of activity, and then we can bring two of those groups, the law schools and the NGO community, together for an event like this. მას მიაჩნია, რომ ძალიან კარგია, როდესაც ისეთ მიზანს ემსახურება ეს პროექტი, როგორიც არის სხვადასხვა სამართლის სკოლების ერთად თავშეყრა და რაღაც პრობლემების გადაჭრა, რომელიც აქტუალურია ჩვენს ყოველდღიურ ცხოვრებაში. We've had a great relationship with Free Uni. I want to thank Dean Rezo for inviting us back for another event. ბატონ რეზოს ჩვენს დეკანს უხდის მადლობას იმისთვის, რომ დაპატიჟა ამ პროექტს. One of the nice things about living in Georgia as opposed to other places I've worked is that everybody wants to come visit me. I think I've been here for 9 months and I've had 5 sets of visitors already. 9 თვე აქ არის და უკვე 5 ჯერ ესტუმრენ მას და Usually it's only my parents who come visit. And when they do, my mother always asks the same question. She says, "Tell me what you do again?" ყველაზე ხშირად დედამისი სტუმრობს და ეკითხება თუ რას აკეთებს იგი. And I tell her I work on a rule of law project funded by the US government. And she sort of nods her head, and then after a pause she says, "What does that mean exactly?" როდესაც პასუხობს, რომ სამართლის უზენაესობის პროექტზე მუშაობს, მართალია თავს უქნევს დედამისი, თუმცა ზუსტად არ ესმის თუ რას გულისხმობს იგი. And I tell her, Mom, rule of law means that we have a body of law that's enacted in an open way by a set of elected representatives, and that those laws are applied fairly and equally by the courts, and that no one is immune to them, no one is above the law. შემდეგ ბრაიანი უხსნის მას თუ რას ნიშნავს სამართლის უზენაესობა. And that seems to generally satisfy. That's an explanation that she can understand. Until this year, she asked a follow-up question. She said, "Well, what about our president?" And I said, "Well, we'll see. I mean, the rule of law is being challenged right now in the United States, but so far the courts have basically stood up and sort of restated that principle that no one, no matter who you are, is above the law." თუმცა იმის მიუხედავად რომ როგორც წესი არსომს ხოლმე დამატებით კითხობს დედამისი, ამ წელს მან კითხა თუ სამართლის უზენაესობაში სადვარდებოდა მათი პრეზიდენტი და მან აუხსნა თუ რა სიტუაცია იყო იმ შემთხვევაში ამერიკის შეერთებულ შტატებში. But it's also very important that we respect the laws themselves and we respect that process. We put that process in place and we need to use it to make it work.
ბრაინი ამბობს, რომ სამართლის უზენაესობისადმი პატივისცემა ძალიან მნიშვნელოვანია, რადგან ის არის ღირებულება, რომელიც უნდა დააფასოს ყველა ქვეყანამ. I mean, one of the things that I've seen time and again in countries like Georgia is governments that are eager to pass the newest, hippest, coolest, sets of laws, but then once they're on the books, they're not necessarily ignored, but they aren't put into practice. ბრაინი ამბობს, რომ საქართველოს და მის მსგავს ქვეყნებს ახასიათებთ მათ მთავრობებს, რომ რაღაც ახალ კანონმდებლობას იგონებენ, წერენ ამას ფურცელზე, თუმცა როგორც წესი აღსრულებადი არ არის შემდგომში ეს. The last two projects I worked on were in Egypt and Serbia, and both of those countries had just passed literally hundreds of new laws in line with the latest standards. But when you went out into the field, when you went out into the courts, you could see that lawyers, judges, people had no real idea that these things were actually existed, and so the laws had been enacted, but they weren't being enforced. ეგვიპტის და სერბეთის მაგალითი მოყავს, თუ როგორ არსებითად მსგავსია საქართველოსი, ასევე იქაც უბრალოდ იგივე ხდება, წერენ კანონებს, გვაქვს კანონმდებლობა, თუმცა როდესაც პრაქტიკას გადახედავენ, აღსრულებადი არ არის ეს კანონები და საერთოდ წარმოდგენა არ აქვს, როგორც წესი, თუ რა წერია ფურცელზე. And that's why an exercise like this is so important, because you've got a set of experts saying, look, we have these laws on the books, we have to respect the process. That's fundamental to the success of our democracy. სწორედ იმ მიზნის მისაღწევად, რომ სამართლის უზენაესობა იყოს გასაგები ყოველთვის, სწორედ ამ მიზნის მისაღწევად არის ასეთი პროექტები შემუშავებული, რომ ის რაც რჩება, ის არ დარჩეს ფურცელზე, რასაც შეიმუშავებენ, რაც არ უნდა მოქნილი და კარგი კანონმდებლობა გქონდეს, თუ არ აღსრულდა, ამას აზრი არ აქვს და ამას ემსახურება სამართლის უზენაესობის პრინციპიც და ეს პროექტი. And that can be difficult when you start to get passionate about what's happening sort of outside your front door, but it's absolutely crucial to the success of your democracy that this process be respected. ყველაზე მნიშვნელოვანი რასაც აკეთებს ბრაინი არის ის, რომ როდესაც ჩამოდის ჩვენთან, ხვდება რომ იმისათვის რომ აღსრულდეს ამერიკის შეერთებული შტატების გარეთ ჩვენნაირ ქვეყნებში ეს კანონმდებლობა, ამისთვის უნდა იმუშაოს ამ პროექტზე და მისთვის ყველაზე სახალისო არ ვიცი, მაგრამ პატივსაცემი ის არის, რომ ახერხებს ექსპერტებთან კომუნიკაციას, რის შემდეგაც ხედავს რაღაცა შედეგს პრაქტიკაში. So I want to congratulate the experts for doing the work, and I want to thank you for your interest and dedication to the topic. ექსპერტებს უხდის მადლობას და თქვენ რა თქმა უნდა იმისთვის რომ ასე გაინტერესებთ სამართლის უზენაესობა და ზოგადად ის პრობლემები რომელიც არის არ მარტო საქართველოში არამედ პროლოგის მიერ დაფინანსებულ პროექტებში. დიდი მადლობა. მოგესალმებით. კიდევ ერთხელ ბოდიში დაგვიანებული შემოერთებისთვის მადლობა ბატონ ბრაიანს საინტერესო მოხსენებისთვის. დღეს როგორც თქვენთვის ცნობილია, ჩვენთან დღევანდელ შეხვედრაზე წარმოდგენილი არიან პირები, რომლებიც უშუალოდ არიან დაზარალებულები 20 ივნისის განვითარებული მოვლენების. მე გიორგი ვარ მშვენიერაძე, თვარ მოგესალმები ვართ დამავწდა საკუთარი თავის წარდგენაც. და ბუნებრივია ჩვენ დღევანდელ დღეს მათ დაუთმობთ, მათ ისტორიებს დაუთმობთ, მათ განცდებს დაუთმობთ და მოვისმენთ კიდევ ერთხელ მათთან ერთად გავიხსენებთ როგორი იყო ეს დღეები ჩვენი უახლოესის ისტორიაში, დღეები რომელიც ჩვენ ისტორიაში დარჩება როგორც გავრილოვის ღამის გაგრძელება და როგორი იყო თავად გავრილოვის ღამე. მიუხედავად იმისა, რაც უნდა იყოს ცდელობა, რომ ამ დღეს დაერქვას სხვადასხვა სახელი, მაგალითად დაერქვას პარლამენტის შტურმის დღე, როგორი სრულიად შეიძლება კონდეს ხელისუფლებას, შეიძლება დაერქვას რაღაც აჯანყების დღე, თუ რა ვიცი 1000 რამ, ეს დღე დარჩება, ეს ღამე დარჩება როგორც გავრილოვის ღამე. მსხვერპლი, რომელიც ჩვენმა მოქალაქეებმა საკუთარი სიმამაცით, მაგრამ მაინც გაიღეს იმისათვის, რომ ქვეყანაში არ დაეშვათ მტრული სახელმწიფოს, ოკუპანტის სახელმწიფოს წარმომადგენლების მიერ სიმბოლური ძვირფასი ჩვენი ხელისუფლების სავარძლების დაკავება. ძვირფასში გულისხმობ იმას, რომ ჩვენთვის ასოცირდება ჩვენ სახელმწიფო ინსტიტუტებთან, რომელიც ჩვენი ფულით ფინანსდება, რომელიც ჩვენს მიერ იქმნება. ამიტომ მე
დღეს მათ კიდევ ერთხელ მივესალმები, ამ ადამიანების ნაწილს არაერთხელ შევხვედრი ვარ, მათთან ნაწილთან მეგობრობა მაკავშირებს, ნაწილი ამ მოვლენებმა გამაცნო და მათ გადავცემდი ამ ეტაპზე სიტყვას. მე მგონი აბსოლუტურად ლოგიკური იქნება, რომ პირველი ერთ-ერთ ყველაზე გამბედავ აქტივისტს, რომელიც შეიძლება ვთქვათ, რომ ყველაზე მეტად დაზარალდა, მაგრამ ყველაზე მეტად დაიცვა ჩვენი ქვეყანა, მას გადავცეთ, გულისხმობ მაკო გომურს. მაკო, დიდი მადლობა კიდევ ერთხელ იმ განსაკუთრებული სიმამაცისთვის, რომელიც არა მარტო იმ დღეს უკავშირდება, არამედ მას შემდგომ გავლილ გზას უკავშირდება, გამოიჩინე და მიეცი კარგი მაგალითი ჩემს სტუდენტებს, რომლებთან ნაწილი აქ არიან, მე როგორც რიგით მოქალაქეს, როგორ უნდა ვიბრძოლო უკეთესი ქვეყნისთვის. მადლობა შენ და გთხოვ რომ შენი სიტყვით წარსდგე. მადლობა. მოგესალმებით პირველ რიგში. გაგაცნოთ საკუთარი თავი. მე ვარ მაკო. და მოკლედ მოგიყვებით 20 ივნისის ჩემს ისტორიას. 20 ივნისი დაიწყო ჩვეულებრივ დღედ ჩემთვის, როგორც იყო სხვა ყველა დღე. დილით წავედი სამსახურში 8 საათზე და სამსახურს ვამთავრებდი 11 საათზე. ანუ 2 ცვლაში მუშაობდი მაღაზიაში, მოკლედ. აქცია რა დაიწყო არ ვიცოდი, საერთოდ ინფორმაციულ ვაკუუმში ვიყავი, რადგან ანუ ჩემი სამსახური და ის მოვლენების ეპიცენტრი ცოტა შორს არის ერთმანეთთან, ანუ ვიცოდი რომ გარეთ ხდებოდა რაღაც, მაგრამ კონკრეტულად რა ხდებოდა, ან რა მიზნით იყო ხალხი შეკრებილი, არ ვიცოდი და ისიც ის ინფორმაციაც რომ გარეთ ხდებოდა რაღაც, ვიცოდი უბრალოდ იმ ხალხისგან, ვინც შემოდიოდა ჩვენთან მაღაზიაში და რაღაც საუბრობდნენ უბრალოდ ან იმასთან ერთად, ვისთან ერთად შემოდიოდნენ და ან ჩვენთან განიხილავდნენ რაღაც თემას. მოკლედ უკვე რო დაღამდა დავემთავრებინა სამსახური, მივიღე შეტყობინება ჩემი ერთ-ერთი დისგან, რომ იყო რაღაც აქციაზე და არ მენერვიულა და წავსულიყავი სახლში. კაი, რა თქმა უნდა, ეხლა არა რთული 8 საათიდან 11 საათამდე რომ სულ მუშაობდა რაღაც, მართლა არ მქონდა დღის ბოლოს იმის თავი, რომ გავსულიყავი თქვათ გარეთ და კიდე იქ გამეგზელებინა ჩემი აქტიურობა შემდგომ დღის ბოლოს და ანუ გადავწყვიტე რომ წავსულიყავი სახლში, ხა მართლა არ ვიცოდი გარეთ რა ხდებოდა, არც მიკითხავს. ჩამოვედი მეტროში და იქ იყო შეკრებილი რავი პოლიციელები და ხალხი და ნუ გავიგე პოლიციელების ლაპარაკიდან და ხალხისგანაც რომ გამოდიოდნენ მეტროდან, რომ მოკლედ გაუშვეს გაზი და დაიწყო შეტაკება. ხა წარმოიდგინეთ, ჩემი ორივე და არის იქ და რაღაც გაუშვეს გაზი, დაიწყო შეტაკება და ნავნერვიულდი და დაურეკე ჩემ ერთ დას, არ მიპასუხა და მე მეორეს მივწერე, რომ მეთქი გამოდივარ და დავხვდი მეტროსთან და მეც ვიქნები მალე მათ. გავედი, ჩემი და მელოდებოდა უკვე იქ და ანუ სანამ ავიდოდი თავისუფლების მეტროდან ზემოთ, ჯერ იქ იყო ერთი ჯოჯოხეთი, ანუ წარმოიდგინეთ ვაგონიდან რომ გამოდიხარ და ძირს გვხვდება დაყრილი ხალხი, აი ზოგი გუდება, ზოგი შოლას ითხოვს, ზოგი ნაცემია, აი არ ვიცი, კატასტროფა იყო იქ, ძლივს გამოვაღწე იქედან, იმიტომ რომ მე იმ წუთას მართლა ვერ შევძლებდი რომ ვინმეს დავხმარებოდი, იმიტომ რომ რავი შოკი მივიღე, ის კადრი დავინახე, პირველად ვნახე ესეთი რაღაც ცხოვრებაში და არ ვიცოდი იქ რა გამეკეთებინა. ამოვაღწია როგორც იქნა მეტროდან, მელოდებოდა გარეთ ჩემი და გამოსასვლელთან და ნუ გარეთაც ზუსტად იგივე სიტუაცია იყო, იგივე მდგომარეობა და ეს დაახლოებით ხდება სადღაც ესე პირველის ნახევარზე ალბათ, ნუ პირველი შეტაკება როცა არის უკვე დასრულებული. გარეთაც არის ზუსტად იგივე მდგომარეობა, ხალხი ძირს ყრია, არ ვიცი, ზოგი ითხოვს პირბადეს, ზოგი ითხოვს წყალს, ზოგი ნაცემია, ბავშვები არიან ალბათ 4-5 წლის ბავშვები, მშობლებს რომ მიყავთ და სახეზე აფარებენ ხელებს ამ რავი რამეს, რომ ბავშვები არ გაიგუდან. აი, არ ვიცი, აშინელი ჯოჯოხეთი იყო ის კადრები. მე იქ გავჩერდით მე და ჩემი და ვეხმარებოდით ამ ადამიანებს, ზოგს ვაფრთხილებდით, რომ თვალები არ მოისრისოთ, თქვათ აი რაღაც ელემენტარულს რაც ვიცოდით, ჩვენ რა უარესი მოგივათ, ან წყალს ვაწვდიდით ზოგს, აი რითაც შეგვეძლო და ვეხმარებოდით. მე გამოვედით აქედან. იმ მომენტში უკვე პარლამენტის წინ ცოტა ჩაწყნარებული იყო სიტუაცია და უკვე მშვიდობიანი პროტესტი მიმდინარეობდა, ხალხი ისევ იყო. ნახევარი დაიშალა და წამოვიდა მეტროსკენ და ნახევარი ან რაღაც ხალხის რაოდენობა ისევ იყო პარლამენტის წინ. მე ჩემი მეორე და გველოდებოდა გიმნაზიის წინ. ავედით მასთან,
მე და ჩემი უფროსი და ნუ ისე მოხდა რომ იქ ცოტა ხანი გავჩერდით რაღაც გავერკვია როგორც იქნა სიტუაციაში რეალურად რის შესახებ იყო აქცია რაც ხდებოდა და არ ვიცი ნუ მაგამდეც იყო ჩემი დამოკიდებულება რუსეთის მიმართ ძალიან ცუდი, იმიტომ რომ მქონდა მაგამდეც სხვა მიზეზი და ამის შემდეგ რა თქმა უნდა უფრო გამწვავდა და ძალიან გავბრაზდი რაც ხდებოდა იმ წუთას პარლამენტში და პარლამენტის გარეთაც რა თქმა უნდა მივედით ჩემდასთან და მე წავედით აფთიაქისკენ რო გვეყიდა პირბადეები და იქიდან ჩამოსვლის შემდეგ ჩემი მეორე და აღარ დავხვდა ის სადაც დავტოვეთ გიმნაზიის წინ სადაც ვიცოდით რომ იქნებოდა ნუ მოკლედ მე ჩემი დისებნა რომ დავიწყეთ დავინახეთ რომ პარლამენტის წინ იყო კიბეებთან მივედით მე და ჩემი უფროსი და იქ რომ მივედით დაიწყო დაპირისპირება ხელმეორედ სროლები გაზის გაშვება და მოკლედ ისევ შეტაკებები და სპეცნაზმიდანაც დაპირისპირებები და ასეთი ამბები დაიწყო შემდეგ პარლამენტის წინ კიბეებთან არის ერთი ასეთი ადგილი სახელი არ ვიცი ზუსტად სადაც ჟურნალისტები იდგნენ არ ვიცი ალბათ გეცოდნენ მათ ფოტოებიდან როგორ შემაღლებულად ადგილას სადაც ჟურნალისტები იდგნენ და იღებდნენ კადრებს და ასე შემდეგ და ჩვენ მოგვიწია ისე რომ ეს დაპირისპირების ზოლში რო ყოფილიყავით უშუალოდ კიბეების წინ ისე მოხდა რომ ამ რაღაც შემაღლებული ადგილის ქვეშ მოვემწყდიეთ ესე რომ ვთქვათ და მე ამ დაპირისპირების გამო ყველა ვინც კი იყო კიბეებთან აი წარმოიდგინეთ აი ამდენი ადამიანი რომ ყველა ერთად მოაწყდეს იმ ადგილს აი ამ ხელა ადგილთან მოვიდა ყველა მე ისე მოხდა რომ იქ ვერ გავჩერდებოდით იმიტომ რომ იქ კიდე ცალკე საფრთხე იყო იქ გაჩერება და ჩამოვედით იქედან ისევ მე და ჩემი ერთი და წამოვედით ქვემოთ მემორიალის მხარეს და დავეშვით მეტროს მიმართულებით რო ცოტა ისეთ ადგილას გამოსულიყავით რომ 7 ადგილი ყოფილიყო ანუ პარლამენტს მოვშორებოდით ცოტა ჩამოვედით მეტროს მხარეს დავიწყეთ სვლა და ჩვენ და საუბედურად მეტროს მიმართულებით, მეტროს მხრიდან ჩვენ საპირისპირო მიმართულებით მოდის რობოკოპების დაჯგუფება და არ ვიცი ეს ალბათ ეს კადრი არ წაიშლება არასდროს ჩემი გონებიდან იმიტომ რომ არ ვიცი უამრავი იყო აი თვალს რო გააყოლებ და რო არ თავდება რაღაც აი სხვას რო გაიხედავ და რაღაც რო არ თავდება ჰორიზონტი რო ძალიან შორს აქვს აი ეს მომენტი იყო არ თავდებოდა სადღაც შორს გრძელდებოდა მათი სვლა და მოდიოდნენ ჩვენი მიმართულებით და სხვათა შორის პროკურატურაში რო ვიყავი და პროკურორს რო უყვები ამ ყველაფერს რო ანუ ვუხსნი ამ სიტუაციას ჩვენებას რო ვაძლევ ვეუბნები რომ მეთქი ანუ ესეთი მიმართულებით მივდიოდით თქო და რაღაც ისენი ჩვენი მიმართულებით და პროკურორი მეკითხება ესეთ რამეს რო ანუ ხო დაინახეო რომ ესენიო თქვენი მიმართულებით მოდიოდნენ ანუ გზის მხარეს და გვერდიო რატო არა უარეო და სხვა მხრიდან რატო არ წახვედიო ოღონდ ისე მიმართულებითო ნუ ხო ესეთი შეკითხვები სხვათა შორის ბევრი იყო რაზეც ან მეცინა თუ მეტი რა თუ გავბრაზებულიყავი მეც არ ვიცოდი შემდეგ მოვწრიალდით იქედან და ესეთი მომენტი იყო რომ მემორიალთან და პარლამენტთან უკვე რაღაც ცოტა ახალგაზრდა იყო უკვე იმიტომ რომ დაიწყო ეს სროლები და რაღაცები ყველა მოშორდა იმ ადგილს და ვინც იყო ვინც დარჩა ესე არ ვიცი ალბათ 20-ან 30 კაცი მოკლედ ესენი ვერ ხედავდნენ იმიტომ რომ ზოგს მემორიალი ეფარებოდა ზოგს კარვები ეფარებოდა და ამ რობოკოპებს ვერ ხედავდნენ ისინი და რომ მოვტრიალდით ჩვენ კადრებში ჩანს და კამერების ჩანაწერებშიც რომ ანუ მე მივდივარ ისევ პარლამენტის შენობისკენ ისევ იმ შემაღლებულ ადგილას და ვაფრთხილებთ მე ჩემი და ახალგაზრდებს და ჩემი მეორედაც იქ იყო რომ რობოკოპები მოდიან და ჩამოდით სასწრაფოდ გამოვიდეთ მაგ ადგილს წავდით დაიშალეთ ხალხო რავი სადმე გაიქეცით მოგაჩერდებით მანდ და ზუსტად იმ მომენტში როდესაც ჩამოვედი ამ შემაღლებული ადგილიდან მე და ჩემი მეორე და რომ ჩამოვედით ჩვენს წინ ორმა ბიჭმა არ ვიცი ისინი ვინ იყვნენ ყავდათ აყვანილი ხელში ბიჭი ანუ ასე 30-35 წლის კაცი და ისიც იყო დასისხლიანებული ანუ სახიდან და ტანიდან გაზდიოდა სისხლი იყო დაჭრილი და ეს რო აყავდათ სადღაც ჩვენც რო ჩამოვდივართ ჩვენს წინ ფეხებთან წაექცათ ეს კაცი და ესეთი მომენტი იყო ზედაც ვერ გადაული და გავჩერდით ჩემი ერთი და მივიდა უფროსი და იმათთან დასახმარებლად და მოკლედ მე ანუ ჩვეულებრივ
გავჩერდი იმიტომ რომ არ ვიცი ამ მომენტში რა გავაკეთო, ანუ გავიქცე, ეს უნდა დავტოვო, რო გავიქცე, სად გავიქცე, იმიტომ რომ ცხოვრებაში პირველად ვარ აქციაზე, ანუ არ ვიცი ამ დროს როგორ მოვიქცე, რა გავაკეთო, სად წავიდე და მომიწია გაჩერება ერთ ადგილას, გაშტერება და მარცხენა მხრიდან სადაც აი ამ შემაღლებული ადგილის პირისპირ, ანუ არავითარ რაც იყო კიბეები თუ რაღაც ეს ადგილი საიდანაც ისროდნენ, მომხვდა იმ ადგილიდან მარცხენა მხრიდან ტყვია. ანუ ტყვია, ანუ პირდაპირ მიმართულებით არ მომხვედრია, მომხვდა აი ამ მარცხენა მიმართულებით, ძვალიდან შევიდა, ანუ გახეთქა თვალი და გამიტეხა ცხვირი. ნუ იყო მარცხენა მიმართულებით მოხვედრილი. შემდეგ საბედნიეროდ გონება არ დამიკარგავს, ანუ კივილს ვეღარ ვცნობდი. ანუ ეს შოკის ერთ-ერთი მოვლენა თუ რაც არის, მოკლედ ძლიერი ტკივილის დროს როცა იღებ, ტკივილს ვერ გრძნობ და იღებ უბრალოდ აფექტს, ანუ შოკის მომენტი გაქვს და ვიყავი ასე ზუსტად, ანუ ვაზროვნებდი ჩვეულებრივ, მესმოდა ყველაფერი რაც ხდებოდა. ვთქვათ, რომ ჯერ ვიღაცამ ამიყვანა, მე კიდევ ერთი ხელიდან მეორე ხელში რო გადავდიოდი, ეს ყველაფერი გრძნობდი, მესმოდა, ამ თვალის გახელას როგორც ვახელდი და ნუ თუ სისხლი არ მიშლიდა ხელს, ვხედავდი რაღაცებს, ბუნდოვნად თუ როგორც შემეძლო. და მე მიყვანეს სასწრაფოს მანქანამდე. ეს სასწრაფოს მანქანა როგორ იყო, იცით? ანუ ბევრი არ იდგა. ბევრი არ იდგა, ანუ აქ თუ იყო ერთი, სადღაც აქ იყო მეორე, აქ იყო მესამე და ესე იყო გაშლილი და თავიდან ერთხელ სანამ ეს ანუ ამ ამებამდე მივიდოდით, ერთი გოგო იყო ფეხში დაჭრილი, ფეხში მოხვდა და სასწრაფოსთან მივედით მე და ჩემი უფროსი და რომ სჭირდებათო დახმარებაო და რომ გამოვახეთ სასწრაფოს პერსონალმა გაგულანცხა და გამოგვაქთო აქო ჩვენს მყავსო ხალხიო და რატო შეგვაწუხეთო და ესეთი რაღაცები ხდებოდა იქ. ანუ იქ რო პოლიცია შენთვის ყურადღება მოექცია როგორც აპირონებას რომელსაც გიჭირს რაღაც ან ტკივან დაჭრილი ხან რაღაც ეს იყო სრული სისულელი. არავინ იქ ყურადღებას არ გაქცევდა თქვათ რიგითი სამართალდამცავებზე ვიძახი მე. შემდეგ ხო მე მიყვანეს სასწრაფამდე იქ იყო რომ შევედი როგორც მახსოვს სამი კიდევ ჩემს გარდა ანუ ერთი ჟურნალისტი თამარ ბაღოშვილი და ორი ბიჭი კიდე მე რო დამინახეს მე ის ბიჭები ჩამოხდნენ ჩვენ რა გვინდა ვაქო და მე ამიშვეს და მე და თამარი გადაგვიყვანეს სამოთყოფოში ანუ მთელი გზა გავიგე როგორც მივედი იქამდე უბრალოდ ერთი ის იყო რომ მე მე ჩვენ დამცინოდნენ ამაზე რომ გზაშიო სასწრაფოს პერსონალს აგინებდიო. იმიტომ რომ ანუ წყალი მინდა და ძალიან და ანუ გეცოდინებათ რომ ნარკოზამდე წყლის მიღება არ შეიძლება. იმიტომ რომ რაღაც ხელს უშლის რაღაც ანესთეზიას და ასე შემდეგ და წყალს რო ვითხოვდი აი ყოველ კითხვაზე ან თხოვნაზე რომ წყალი მინდა და რომ პასუხობდნენ არას, ჩემგანაც იღებდნენ ადეკვატურ რეაქციას და ვაგინებდი. ან ასე რომ თქვათ იამკაზე მძღოლი როცა ჩაარტყავდა ხოლმე მანქანას, ამაზეც ქონდა რა თქმა უნდა ადეკვატური რეაქცია და ამაზეც ნუ იღებდნენ საპასუხო რეაქციას ჩემსას. ნუ მე შემიყვანეს ანესთეზიამდე არ ჩამეძინა, ანუ არც გავთიშულვარ, უბრალოდ როცა მე მიყვანეს უკვე მივხვდი რომ ანუ გონება მეკარგებოდასავით რა, იმიტომ რომ დაღლილი ვიყავი უკვე მგზავრობითაც რაღაც იმ გამოვლილისგანაც და მე გამიკეთეს ოპერაცია. და ეს მომენტი მაქვს რომ ხვდები რომ უკვე ანუ ჭრილობაზე რომ ხელი მოვიკიდე სასწრაფოს მანქანაში და მივხვდი რომ რაღაც არ ხდებოდა კარგი თვალში თან ხო გრძნობ ახლა რომ აი თქვენ რა იცით პრინციპში რატო გეკითხეთ ანუ ესეთი მომენტია რა ხვდები რომ უკვე რაღაც აღარ გაქვს დაკარგე რაღაც ნაწილი სხეულის და ნუ რაღაც შეგვების მომენტი დავიწყე უკვე საკუთარ თავს რო ამხნევებ და ფიქრობ იმაზე სხვები როგორ გაამხნევო აი მაგალითად დედმამა რო გაიგებს იმათ როგორ გაამხნევებ ანუ რას ეტყვი და ეგეც რაღაცებზე ვფიქრობ უკვე მე გამიკეთეს ანესთეზია გამიკეთეს ოპერაცია და მეორე დღეს რო გამეღვიძა ეგრევე მოუწირად ხდებოდა, სადაც უნდა გავღვიძებოდა, რომ სწორად გავიღვიძე და პირველი ვინც ამოვიდა ჩემთან იყო ჩემი უფროსი და ამოდის როგორი სახით იცით? აი
არის წამიგეთ 2 კვირა რო არ გძინებია და აი სუსმაში რო გაკატარებული 2 კვირა აი მაგნარის სახით ამოდის უცად ჩემი და დასიებული სახით დასიებული თვალებით აი საშინელ მდგომარეობაში და ცდილობს ამიხსნას ჩემი მდგომარეობა რა მდგომარეობაში ვარ მე თავიდან გაჩნდა და მე ეს გავრცელდა და მე რავი ყოველას ვეუბნებოდი რომ რეალურად არ იყო ეს შესაძლებელი რომ იყო რაღაც თვალის გადანერგვა ანუ რომ შეიძლება და ანუ ეს დღეს მედიცინაში საერთოდ არ ხდება ანუ შეიძლება გადაგინერგონ თვალის რაღაც ორგანო ანუ ორგანიზმის რაღაც ორგანო და არა მთლიანი თვალი ხო ეს დღეს არ ხდება ანუ შეიძლება გეკლდეს რაღაც გუგა ან რაღაც ნაწილი თვალის ეს გადაგინერგონ ჩემ შემთხვევაში ეს არ ხდებოდა და ჩემი და რო ამოვიდა თავიდან მითხრა ეს რომ შეგიძლია რომ გადაგინერგონ ან თვალის პროთეზს ჩაგისვამდნენ და თავიდან რაღაც იმედისავით გამიშდა რომ უი თვალს გადამინერგავენ და ისევ დავინახავ და რაღაც და მე ნუ გაიგო ყველაფერი რომ მხედველობა აღარ აღმიდგებოდა და ანუ რავი შეგუების მომენტიც არ მქონია ხა შემართლე გითხრათ უბრალოდ თავიდან თავდაპირველად ანუ ერთი ტალღა ხოლმე რა ეს ტალღა რო ტრიალებდა სულ რაღაც ისე ვიყავი რომ საკუთარ თავსაც ვამხნევდი და მე ეს ამ ტალღამ რო ჩაიარა და მივხვდი რომ საკუთარ თავთან მარტო დარჩი მე ცოტა გამიჭირდა რომ რაღაცების თან შეგუება რომ ეს თვალის პროთეზი რომ არ ჯდება თვალში თქვაც და რაღაც მეტროში ესკალატორზე რო ამოდიხარ და პროთეზი რო გზრება თვალისთან და ესეც რაღაცები და თავიდან რაღაცები უყურებდი ხოლმე მაგრამ მე რაღაც ხუმრობითაც ვიღებდი ხოლმე ამაზე ეხაც ვხუმრობ და ჩემთვის რაღაც პრობლემას არ წარმოადგენს ხო და მოკლედ ესეთი ამბები ეხა კიდე მივდივარ შაბათს ოპერაცია მაქვს და რავი შეგიძლიათ წარმატებები მისურვოთ არ შეწყინება მადლობა დიდი მადლობა პირველ რიგში მაგალითი ხარ სიმხნევის და ჩვენთვის ეს ძალიან მნიშვნელოვანია და მინდა იცოდე რომ ტკივილი რომელიც შეიძლება ფიზიკურად პირადად აღიქვი ათასობით ადამიანმა ამ ქვეყანაში სულიერად აღიქვა შენთან ერთად ჩვენ ვართ შენი სოლიდარულები და ჩვენ ვიცით რომ ეს ფასი რომელიც გადახდათ სამწუხაროდ შენ მოგიწია არის ჩვენი თავისუფლებისთვის გადახდილი ფასი დიდი მადლობა კიდევ ერთხელ იმ გამბედაობისთვის და თუნდაც იმისთვის რომ დღეს ჩვენთან ერთად ხარ სხვა დღეებშიც აქ არ გულისხმობს რომ ამავე აუდიტორიასთან გულისხმობს თანამოაზრეებთან რომელიც თანამოაზრეებთან ერთადაც იყავი იმ სახანოს მადლობა მაკოს კიდევ ერთხელ ალბათ ლოგიკური იქნება რომ ჯერ ამოვწუროთ აქციის რიგითი მონაწილეები მათ მოვაყოლოთ საკუთარი ისტორიები და განვლილი ესე ვთქვათ გზა მე შემდგომი სიტყვით ირაკლი ხვადაგიანთან გადავალ რომელიც სოლაბის წარმომადგენელია ესე ვთქვათ ის იკვლევს საბჭოთა სოციალისტური სახელმწიფოს ისტორიას იმიტომ რომ ძალიან ბევრი დეტალი რომელიც დღეს ჩვენთვის ცნობილია ჩვენი წინაპრების, ბებიების, ბაბუების, მამების, დედების, ან კიდე მათი მამების და დედების ცხოვრების პერიოდიდან ეს სწორედ ამ ადამიანის და მისი კოლეგების დამსახურებაა. ალბათ ბუნებრივია რომ მისი ყოფნა იყო აბსოლუტურად ბუნებრივი მოვლენა, იმ დღეს იქ აქციაზე დგომა, ეს აქცია, სადაც თუნდაც აჯანყებას ვაწყობდით, სინამდვილეში ორგანიზებული იქნა თავად ხელისუფლების მხრიდან, როდესაც ბატონი გავრილოვის ვიზიტი დაგეგმა საქართველოში და იმ კადრების ხილვის შემდგომ მოხდა ამ პატარა ბიძგის მოცემა თეული ჩვენ განვიცრომ ქუჩაში გავსულიყავით, რომელიც უკავშირდებოდა მის ჩაჯდომას პარლამენტის თავმჯდომარის სავარძელში. ასე გამოიყვანა, ამან გამოიყვანა ირაკლიც გარეთ იმ დღეს. მე თუ სწორად მახსოვს ირაკლი რედისონთანაც იყო, თუ სწორად მახსოვს თუ არა, ხო არ მახსოვს სწორად, ესე იგი. იმიტომ ჩვენ რაღაც სხვადასხვა ჯგუფები ვიყავით, რომლებიც სხვადასხვა ადგილზე ლოკალიტით ესე ვთქვათ და ირაკლის ისტორია საინტერესოა არა მარტო იმიტომ რაც იქ მოხდა აქციაზე, არამედ შემდგომ მას პატიმრობაც მოუწია და ამ ისტორიის მოყოლაც არის საინტერესო. ირაკლი, მადლობა და გადმოგცემთ მიკროფონს. ბატონო, მადლობა. რაც ცოტა
რთული არის ესეთ ფორმატში, ну, ეხა ალბათ ნაწილი ვინც ესწრება დარბაზში იღებულობდა კიდევაც მონაწილეობას ამ დემონსტრაციაში იმ დღეს თუ არა მომდევნო დღეებში, დეტალებში ჩაღრმავება რომ აქციის დასაწყისიდან დილის საათებამდე რა და როგორ იყო, რა თქმა უნდა, რთული მოსასმენი იქნება და არც არის ეს დეტალიზება საჭირო, უბრალოდ ერთ-ერთი რიგითი მონაწილის პერსპექტივიდან შემიძლია რაღაც ელემენტები დავამატო და შევახსო ეს სურათი, უფრო აი განწყობების დონეზე, ხო, რა მოხდა, რა მნიშვნელობა ჰქონდა ამას, რა მობიძგა ადამიანებს პროტესტი გამოეხატათ და საბოლოო ჯამში რაში გადაეზარდა ეს, ანუ პირველ რიგში რა თქმა უნდა იმ დილით ყველა დამოკიდებული ვართ ჩვენს თანამედროვე ტექნოლოგიებზე, ან გაღვიძებისთანავე ეს კადრები, რაც დაიწყო პარლამენტში ამ სხდომის ირგვლივ უმრავლესობა ვნახეთ და ანუ ემოციურ დონეზე საკმაოდ გამაღიზიანებელი იყო, ну, რაც არ უნდა ირონიულად შეხედო და ასე ვთქვათ, არაფერს არ ნიშნავდეს შენთვის ეს სიმბოლოები, როგორც არის ვთქვათ, პარლამენტის დარბაზი, აი ეს ადგილი, სადაც ხედავ აი ასე ვთქვათ, რუსული რბილი ძალის ღია დემონსტრირებას, ანუ ამ ასამბლეის ასე ვთქვათ, ზარზეიმით ჩატარებას საქართველოში, ну, გასაგებია ხო, რა ასე ვთქვათ, პროცესი არის, როგორ თამაშდება, ასე ვთქვათ, ერთმორწმუნეობის ბრჭყალებში თუნდაც ფანდი და როგორ გამუდმებით მუშაობს რუსული სახელმწიფო, რომ ამ რბილი და პროპაგანდისტული მეთოდებით გავლენა მოახდინოს ჩვენს მოქალაქეებზე და მით უმეტეს ძალიან უსიამოვნო სანახავი იყო, როდესაც გამოჩნდა, რომ სახელმწიფო ფაქტობრივად სრულად არის ამ პროცესში ჩართული და ფართოდ უხსნის კარს მსგავს დომინაციას რუსული პოლიტიკური დღის წესრიგის ჩვენ ქვეყანაში. Ну, მე მოლოდინი არც მქონდა რაღაც ძალიან დიდი და მასობრივი დემონსტრაცია იქნებოდა, თუმცა გასაგებია, რომ ამ დროს თუ კი ფიზიკურად გაქვს ამ საშუალება, ჯობს რომ არ გაჩერდე სახში და უბრალოდ შეუერთდე ამ დემონსტრაციას და აჩვენო, რომ ხარ უკმაყოფილო. როდესაც იქ საკმაოდ დიდი მასა იყო, სტაბილურად საღამოს 7 საათიდან, ერთი რაც თვალშისაცემი იყო, მაინც უფრო ახალგაზრდებით იყო, ვთქვათ, დომინირებული და ასევე ცოტა ტრაგიკომიკური დაკვირვება ის, რომ რაც შემდეგ აქციებზე ჩანს, რომ ეს შეიძლება ითქვას ჩემი და მაგალითად გიორგის მომდევნო თაობა თქვენი ასე ვთქვათ, თანატოლები უკვე აღარ არის ის ნაწილი ჩვენი მოქალაქეების, რომლებიც ჯდებიან იმ სტანდარტულ ჩვენთვის ჩვეულ მიტინგების სცენარში, მის შეიძლება ითქვას სიმბოლიზმში, მის დრამატიზმში, ანუ არყვირის ჯოს, ანუ აი ეს ასე ვთქვათ, სახელდახელო სპონტანური მასობრივი დემონსტრაცია, რომელიც დაიწყო მაშინ იმ დღეს, იყო ძალიან რაღაცნაირი დუნე რამხრივ, ანუ არ იყო ესეთი ჩვეული ემოციების ამოფრქვევა, ხალხი არ იქნევდა მუშტებს, არ ყვიროდა, არაფერს არ აპირებდა, გარდა იმისა, რომ მდგარიყო იქ და თავისი ყოფნით და ბრაზის გამოხატვით ეჩვენებინა, რომ ეს მიუღებელია, რაც ხდება და სიგნალი გაეგზავნა ხელისუფლებისთვის, რომ ეს მოქმედებები არის მიუღებელი და ეს ნაბიჯები უნდა შეწყდეს. და მეორე მხრივ ესეც ქმნიდა გარკვეულ უხერხულობას და გაჭედილობის გზნობას შეიძლება ითქვას ჩემთვის, რომ ნუ გასაგებია დემონსტრაცია იკრიბება, უკმაყოფილებას გამოხატა, უბრალოდ ან დგომით, ან რაღაცა ლოზუნგებით, ან ბევრი კრეატიული სახელდახელოდ დახატული პლაკატიც იყო გამოტანილი, სიტყვით მიმართვებიც იყო, მაგრამ რა ხდება ამის შემდეგ, რას აკეთებს ეს ასე ვთქვათ უკმაყოფილო ნაწილი მოქალაქეებს. რა თქმა უნდა, ამაზე არავის გამოკვეთილი წარმოდგენა არ ქონია და არც ქონდა. ანუ, მიზანი იყო ერთადერთი, რომ ასე ვთქვათ დემონსტრაციას ეჩვენებინა, რომ არის დიდი პროტესტი და ასე ვთქვათ ბრაზი ამ ძალიან უსიამოვნო სიმბოლური ჟესტის მიმართ, რაც ჩვენმა ხელისუფლებამ შემოგთავაზა. ესე გრძელდება უკვე საღამოს
ღამის 12 საათის დამდეგამდე და ამ დროს უკვე იწყება პროცესი, როდესაც შეთხელებულია ნაწილობრივ, ასე ვთქვათ, გარე ფლანგები აქციის. ძალიან სასაცილო მომენტი იყო, რომ თავიდანვე სანამ აქცია დაიწყებოდა, მთელი ალექსანდრეს ბაღი იყო სავსე ფორმიანი თანამშრომლებით პოლიციის, ჩანდა რომ უკვე სერიოზულად შეშფოთდა ხელისუფლება და უკვე იღებდა ზომებს მოსალოდნელი, ასე ვთქვათ, სცენარისთვის და შემდეგ უკვე, როდესაც გახურებული იყო, როგორც შეიძლება ითქვას, მიტინგი, უკანა ფლანგზე, გალერეის და კინორუსთაველის ზონაში საკმაოდ აშკარად ჩანდა, რომ უფორმო თანამშრომლები მწყემსავდნენ ამ მიტინგს და აკვირდებოდნენ და სავარაუდო მოქმედებებს ემზადებოდნენ და უკვე როდესაც შეატყვეს, რომ არც არაფერი ესეთი სახიფათო არ არის მოსალოდნელი, ჩემს თვალწინ ესენი მოიხსნენ და წავიდნენ. ანუ იქ გამოჩნდა, რომ ეს არ იყო, ასე ვთქვათ, რიგითი მონაწილეები აქციის, უბრალოდ იყვნენ ესე უფორმოდ შემოშვებული ნაწილი პოლიციის, რომ თავისი ამოცანა სასრულ მომენტში შეესრულებინათ. და შემდეგ უკვე, როდესაც აირია ეს სიტუაცია, ანუ ძალიან მნიშვნელოვანი ელემენტი იყო, რომ ფაქტობრივად უკვე ბოლო საათებში, სანამ დარბევა დაიწყებოდა, უმრავლესობას, ვინც იქ ვიდექით, არ ქონდა ინფორმაცია რა ხდება. გამომდინარე იქიდან, რომ ხმის აპარატურა წაიღეს, თუ წაართვეს ორგანიზატორებს, არაფერი მოწოდება არ ისმოდა, სიტყვები არ აღწევდა უკანა მხარეს და აბსოლუტურად გაურკვეველი იყო უმრავლესობისთვის, თუ რაც დაიწყო, ანუ აი პარლამენტის შესასვლელთან ეს ჯაჯგური ჭიდაობა და რაც გრძელდებოდა, რა ვიცი, მინიმუმ 2 საათი, რატომ, რა მიზანს ემსახურებოდა ეს, ну, იყო ნაწილობრივ გაღიზიანების მომენტი, რომ რა საჭირო იყო ეხა ამ გაწევ-გამოწევის ატეხვა, გასაგებია ხელისუფლება როგორ გამოიყენებს ამას შვიდობიანი აქციის წინააღმდეგ, თუმცა მერე, როდესაც ეს ძალიან გაჭიანურდა და როცა უკვე უფრო მწვავე იყო სიტუაცია და ხედავდით როგორ გადმოაწოდებდნენ ხოლმე წართმევულ ფარებს და ჩაჩქანებს და ხელკეტებს, ასე ვთქვათ, სპეცრაზმის, რომელიც იქ როგორც შემდეგ გამოჩნდა შესასვლელში იდგნენ, რა თქმა უნდა, ეს იწვევდა გარკვეულ ემოციებს და მხარდამჭერ შეძახილებს და სტვენას და მახსოვს აი ესე გორაკად როგორ იყო დაგროვილი აი ეს ფარები და ასე ვთქვათ, ჩაჩქანები სადღაც შუა ტერიტორიაზე ამ პარლამენტს. თუმცა ამის მეტი ფაქტობრივად არაფერი არ ხდებოდა, უმრავლესობა ადამიანებს, ვინც მივიდა იქ 7 საათზე და დარჩა ღამის 12 პირველამდე, ისევ იქ იდგა და ასე ვთქვათ, პასიურად აგრძელებდა აი ამ პროტესტის გამოხატვას და ამ ფონზე იყო განსაკუთრებით გამაღიზიანებელი და მოულოდნელი და აღმაშფოთებელი უკვე როდესაც დაიწყო ესე ვთქვათ დარბევა მიტინგის, არა იმ ადგილას რაღაც სიტუაციის განაიტრალება, სადაც იყო ფიზიკური კონტაქტი და შეხლა-შემოხლა და ჭიდაობა ნაწილს დემონსტრაციის მონაწილეებს შორის და პოლიციის წარმომადგენლებს შორის, არამედ უფრო მათზე, ვინც არ მონაწილეობდა ამაში, იდგა და უბრალოდ მშვიდობიანად აგრძელებდა პროტესტს. ან როცა გაზის კაფსულების სროლა დაიწყეს, უბრალოდ არ მინახავს მანამდე, არ მოხვედრი ვარ ისეთ მიტინგზე საბედნიეროდ თუ სამწუხაროდ, სადაც ან გაზი ან რეზინის ტყვეები გამოუყენებიათ, ვერც მივხვდით პირველ წამებში, რომ ეს გაზის კაფსულები იყო, გვეგონა რომ ვიღაც იდიოტმა ფეიერვერკის სროლა დაიწყო და მერე მივხვდით, როცა ეს კაფსულები უკვე მოხვდა ნაწილი ამ გალერეის ფასადს და ჩამოვარდა ქვემოთ და დაიწყო უკვე კვამლის გაშვება, რომ ეს გაზი იყო და შეიძლება ითქვას, რომ ამან გამოიწვია ძალიან დიდი აღშფოთება ირგვლივ, რომ ანუ რა საჭირო არის და რას გვერჩიან, რომ ჩვენ გვესვრიან ამ გაზს და ან საერთოდ გაზის სროლა, რომელ ჭვიანს მოაფიქრდა და მით უმეტეს ალბათ ხვდებით ისედაც, რომ დღეს უკვე ფაქტობრივად არც გაზი და არც ის რეზინის ტყვიები, რომელიც გვეგონა რომ ისროდნენ და მე აღმოჩნდა რომ სულაც არ იყო ეს სტანდარტული რეზინის ტყვიები, არ არის ის რაც შეგაშინებს, ხო? ეხა რა უნდა გიქნას ან გაზმა, ან ამ პატარა რეზინის ტყვიამ, ანუ ელემენტარული შისის მომენტიც არ იყო, უბრალოდ ისე გადააჭარბა ამ ემოციამ, გაბრაზებამ და ადრენალინმა, რომ როგორ ბედავენ ამას, რომ აი ესეც ცდილობენ როგორც ესე თქვა ცხრები შეგვაშინონ, გაგვრეკონ და დაგშალონ. ნუ ამას მოყვა მერე უფრო გაცხელება სიტუაციის. თავისთავად ეს ესე უცება არ მოხდარა, გრძელდებოდა რამდენიმე საათის განმავლობაში, როდესაც ეს გაზის კაფსულები ცვიოდა შვაში და ღრუბელი დგებოდა, გადიოდა უმრავლესობა მარცხნივ და მარჯვნივ მიმართულების მასით, როგორც კი
გაიფანტებოდა კვამლი ისე უბრუნდებოდით უკან ესეც არის ანუ გარკვეულწილად რა თქმა უნდა ნებისმიერ დემონსტრაციას და ნებისმიერ ამ მასობრივ გამოსვლას ახასიათებს აი ეს ეფექტი, როდესაც რაღაც ემოცია მოდის წინა პლანზე და ცალკეული ადამიანი უკვე ამ მასის ნაწილი ხდება და რაღაცა ინსტინქტების კარნახით მოქმედებს. ამ შემთხვევაში წამყვანი ინსტინქტი იყო, რომ გეჩვენებინა, რომ არ გეშინია და არ წახვალ აქედან, უკვე აი ჯიბრის ელემენტი იყო, რომ ვერ გამაგდებთ აქედან, რაც არ უნდა სცადოთ. შემდეგ უკვე ეს ვთქვათ, ეხლა დეტალურად რომ მივყვეთ ამ ამბების მოყოლას, რა თქმა უნდა, არ აქვს აზრი და დიდ დროს წაიღებს. უბრალოდ ცხადი იყო რამდენად ვთქვათ, შეშინებული იყო და კრიზისულ მდგომარეობაში იყო, ვთქვათ, დამრმევი მხარე, მერეც უკვე ისე მოხდა, რომ ამ ამბებიდან 2-3 კვირის შემდეგ შინაურ გარემოში უცებ აღმოჩნდა, რომ შევხვდი ადამიანს, რომელიც ბარიკადების მეორე მხარეს იდგა, ოფიცერი და მონაწილეობდა ამ დარბევის პროცესში და ძალიან ესე ხუმრობით და ასე ვთქვათ, შინაურულად სიცილით მითხრა, რომ 1-2 საათიც და ალბათ ჩვენ ასე ვთქვათ, იარაღს დავყრიდით და საერთოდ გავჩერდებოდით, იმიტომ რომ არ ჰქონდა რესურსი და არაქათი, რომ ამ მასას ასე ვთქვათ, ესე ჯიუტად მდგარ და ვერ დაშლილ მასას გამკლავებოდით. ანუ ხვდებით, რომ რამდენად შოკური მდგომარეობა იყო იქეთ ამ მხრიდანაც, რამაც განაპირობა ეს ფაქტობრივად შემდეგ დაუნდობელი მოპყრობა და ანგარიშსწორება. ანუ დაუნდობელ მოპყრობაში რა იგულისხმება? ერთია ვთქვათ, გაზის ზემოქმედება, ну ეს არ არის დიდად შემაშინებელი, მიუხედავად იმისა, რომ ბევრს ძალიან უჭირდა, ვისაც სუნთქვის პრობლემები აქვს, წონა აწუხებს და ბევრ გაზს ყლაპავს, ძალიან ცუდად მოქმედებს და გვიწევდა მათთვის დახმარების აღმოჩენა, თუმცა ვთქვათ, გარდა თვალების წვის და აი კანის ასე ვთქვათ, გადახურების მეტი მძიმე ეფექტი ჩვენზე არ ქონია, მაგრამ აი უკვე როდესაც ძალიან მჭიდროდ დაიწყო სროლა ამ პარლამენტის წინა პერიმეტრზე, იმდენად ასე ვთქვათ, ხშირი ასე ვთქვათ, ცეცხლი იყო ამ რეზინის ტყუების, ეხაც მახსოვს, რომ აი რაღაც რომ წაგიკითხავს ამ ფილმში გინახავს, აი ზუზუნით, რომ გივლის თავის ირგვლივ აი რაღაცა გასროლილი საგნები, ანუ ცხადი იყო, რომ თუ ასე ვთქვათ, არ შეაფარებდი თავს სადმე, შეიძლება ასე ვთქვათ, ძიმედ დასრულებულიყო. რა თქმა უნდა, შიშის ელემენტი ძალიან ცოტა იყო, გვეგონა მე პირადად საჩანძმასაც და ვინც ვიყავით ახლოს ნაცნობები, რომ ეს იყო ეს პატარა რეზინის ბურთულა ტყუები, რომელსაც ადრე იყენებდნენ და ეს არ არის ეხა ისე შემაშინებელი, თუმცა როცა ნახეთ, როგორ ძიმედ დაშავდნენ, ვისაც ჩვენ თვალწინ მოხვდა, როგორც შემდეგ აღმოჩნდა ეს დიდი ტყუები, მე უკვე გარკვეულწილად შევფიქრიანდით. Ну, საბოლოოდ ჩემი, ასე ვთქვათ, პერსპექტივით, რომ შევაჯამოთ ეს დაშლა დარბევის სცენარი, საბოლოოდ მე ჩემსმასთან ერთად აღმოჩნდი იმ ნაწილში, რომელიც აი ამ კორდონმა, თავისუფლების მოედნის მხრიდან წამოსულმა სპეციალურად აღჭურვილმა, ეგრეთ წოდებულმა რობოკოპებმა, ნელ-ნელა გადაგწიეს უკვე რუსთაველის პროსპექტის მხარეს, მარიოტის და რუსთაველის თეატრის და შემდეგ დაიწყო გარკვეულწილად კატათაგობანა, ანუ დაახლოებით 2 საათის განმავლობაში ესე ნაბიჯ-ნაბიჯ ამხელა მასის განდევნა, გადაწევა უკვე რესპუბლიკის მოედნისკენ, არ მახსოვს ალბათ ყოველ 5 წუთში ერთხელ, ასე ვთქვათ, სქელი გაზის კვამლის ფარდის გადმოწევით, შემდეგ მათი წინ გადმონაცვლებით, შემდეგ ისე უკან წასვლით, ანუ ეს იყო ძალიან, ასე ვთქვათ, დროში ხანგრძლივად გაწერილი პროცესი, რასაც მოყვა, რა თქმა უნდა, კიდევ ბევრი გაზის ყლაპვა, კიდევ ასე ვთქვათ, დაშავება ადამიანების, რომლებიც ახლოს მიდიოდნენ და ხვდებოდათ ეს რეზინის ტყუები, ზოგიერთ თვითონ გაზის კაფსულას მოხვდა, რომელიც თვითონ მასაში ჩამოვარდა და ვერ გაარიდეს თავი და საბოლოო ჯამში ეს ნაშთები უკვე ამ საკმაოდ დიდი მასის, რომელიც დაიფანტა პარალელურ ქუჩებზე, დილის 5 საათისთვის აღმოჩნდით ვარდების ეგრეთ წოდებული მოედნის, ყოფილი რესპუბლიკის მოედნის ტერიტორიაზე, როცა უკვე აღარ იცი რა უნდა ქნა, ანუ დარჩე, უკვე თენდება, გაგრძელდება თუ არა პროტესტი, უკვე არ იცი, ამ დარბევის მერე გაქვს მოლოდინი, რომ მომდევნო დილის და დღის განმავლობაში გამოვლენ ადამიანები და აქ უკვე სრულიად მოულოდნელად დაიწყო უკვე საბოლოო შეტევა, კარგად დასვენებული და ამ სპეციალური აღჭურვილობის გარეშე ყოფი, როგორც შემდეგ სავარაუდოდ გამოირკვა
კრიმინალური პოლიციის ნაწილების და მათ, ასე ვთქვათ, კლანჭებში აღმოჩნდით მე და ჩემი ძმა, იმიტომ რომ რატომღაც ეხა გულახდილად რო თქვა, ცოტა არ იყოს შემცვა კიდევაც ესე უკან მოუხედავად გაქცევა, აი რატომ უნდა გაიქცე, ან რა შეიძლება გიქნა, ხო? მაქსიმუმ ეხა ხელბურკილი დაგადო, თუმცა აღმოჩნდა რომ სრულებითაც არა. პირდაპირ ანუ ესე ხელკეტებით საცემრად, ასე ვთქვათ, აშვებული ადამიანები აღმოჩნდნენ. მიგვიმწყდი ეს მელიქაზარიანის სახლის, ასე ვთქვათ, ფასადთან, გცემეს დაუნდობლად რამდენიმე წამის განმავლობაში, როდესაც ასე ვთქვათ, მქონდა ფიზიკური კონტაქტი, საკმაოდ, ასე ვთქვათ, არასასიამოვნო ტრამვით დასრულდა ჩემთვის ეს კონტაქტი, თვალში ჩამარტყეს ხელკეტი სავარაუდოდ, ვერც კი დავინახე, მაგრამ საკმაოდ თვალსაჩინო კვალი დატოვა ამან და შემდეგ უკვე კარგი ლანძვაგინების ფონზე ამ ერთჯერადი ცელოიდის ხელბორკილებით, ასე ვთქვათ, შებოჭილი გადაგვიყვანეს უკვე უკან ისევ ოპერის ტერიტორიაზე, წინ, სადაც გაგვანაწილეს ესე უკვე დაკავებული რამდენიმე ადამიანი სხვადასხვა ეკიპაჟში და გადაგაგზავნეს სადაც კი იქნებოდა ამის შესაძლებლობა და მე მოვხდი კიდევ ერთთან ერთად ვინც იყო მანქანაში შესესეს მთავარი შენობის კახეთის გზატკეცილზე მის ავტოსადგომზე სადაც აგროვებდნენ როგორც შემდეგ აღმოჩნდა საკმაოდ ნიშნულოვანი მასა დაპატიმრებულების იქ მიიყვანეს და აქედან დაიწყო სულ სხვა გაზომილება, იმიტომ რომ გადაგვაბარეს უკვე პატრულის თანამშრომლებს, რომლებსაც დარბევაში არ მიუღიათ მონაწილეობა, როგორც მერე გაირკვა აღმოჩნდა, რომ იყვნენ ერთი ორი დღის ნამორიგებები, იმიტომ რომ გახსოვთ, რომ ამ მოვლენებამდე იყო მოლოდინი, რომ უნდა ჩატარებულიყო პრაიდი, რასაც დაუპირისპირდებოდა ეს მობილიზებული, ასე ვთქვათ, რადიკალური ჯგუფები და მათ შორის ეს კორდონად უნდა ყოფილიყო და ვითარება განემუხტა პატრულს და ამისთვის მზადების ფონზე უცებ აღმოჩნდა, რომ სრულიად სხვა დემონსტრაციიდან ამდენი დაკავებული ადამიანი მიყვარეს იქ და გადაგვაბარეს და რა თქმა უნდა, ეხა ეს ხდება დილის 6 საათისკენ და დილის 6-დან 10-მდე იქ რა ხდებოდა, ამის მოყოლას კიდე საათები დაჭირდება, რომ სიტუაცია არის როგორი, რომ ისინიც დაბნეულები არიან, არიციან რა გააკეთონ, ვინ ვართ, რა შვაში არიან თავად, ელიან როდის მიუვათ ასე ვთქვათ, მესიჯად ბრალდების ფორმულირება, რომლითაც უნდა შეავსონ ფიქტიურად დაკავების ოქმები, რომ თითქოს მათ დაგვაპატიმრეს, ვინც ნაცემი და დაზარალებულია, გამოდის, რომ მათ სცემეს დაკავების დროს და ეს ძალიან შემაწუხებელი ელემენტი იყო მათთვის. იდგა 1-2, ასე ვთქვათ, სასტრაფოს ეკიპაჟიც, რომლებიც იქვე დახმარებას უწევდნენ, ვინც იყო დაზარალებული, მეც პირველადი რაღაცა ასე ვთქვათ, სისხლები მომბანეს და მეტი ვერაფერი, რადგან თქვეს, რომ გადასაყვანი ვიყავი საავადმყოფოში, თუმცა სანამ ეხა ეს ოქმი არ შედგებოდა, არ გამატანეს ამასობაში ეს ასე ვთქვათ, სასტრაფოს მანქანაც წავიდა, მოკლედ ჩავრჩით ესეთ მდგომარეობაში. ნუ ეხა დილის 10-მდე ველოდებოდით გადაყვანას სასამართლოში და იქედან გამომდინარე, ეს მართლა შოკური მოცემულობა იყო თვითონ ამ საპატრულოს თანამშრომლებისთვის, ესეთი ასე ვთქვათ, დაპირებით კვებავდნენ ძალაუნებურად, რომ ბევრნი ხართ, სადღაც 600-მდე ადამიანია დაკავებული, ყველას ვერ გაგასამართლებენ, მით უმეტეს ვიცით, რომ ეხა შეიძლება ხულიგნობად ჩათვალონ მეტი არაფერი, ალბათ წაგიყვან დილით 10-ზე, როგორც კი დაიწყებს სასამართლო მუშაობას და ყველას ამ პროცესს გადადებენ, ან სიტყვიერი გაფრთხილებით გაგიშვებენ, ასე რომ 4-5 საათიც მოითმინეთ და მე უკვე სახლში წახვართ. ესეთი განწყობა იყო მათი მხრიდანაც და ჩვენი მხრიდანაც, რომ ეს ესე მარტივად დამთავრდება, თუმცა ნურას უკაცრავად უკვე როდესაც მიგვიყვანეს პირველი ნაწილი საქალაქო სასამართლოს ეზოში და შემდეგ ქვემოთ სარდაფში არსებულ საკნებში, სადაც ელიან, ასე ვთქვათ, პროცესს დაკავებულები, იქ იყო სრული კატასტროფა, ამაზე ლაპარაკი კიდე საათებს მოითხოვს, მთელი დილის 10 საათიდან საღამოს 7-მდე, სანამ ჩემი პროცესის დრო მოაღწია, თუ რა ხდებოდა ამ შენობაში, ეს იყო რაღაცა კატასტროფის ბოლო დონე და ძალიან სასაცილო იყო, როდესაც ფიქრობდით, რომ ღმერთმა უქნას, რომ რაღაცა სერიოზულად ცუდი მოხდეს ეხლა ჩვენ სახელმწიფოში, ან ომი, ან რაღაცა კატასტროფა, როდესაც ხედავ, რომ
სახელმწიფო არის აბსოლუტურად მოუმზადებელი და დაშლილი რომ რაღაცა გამოწვევას გაუმკლავდეს. სადღაც 200-300 ადამიანის მართვას ვერ ახერხებდნენ, ანუ არ იცოდნენ რომელ დარბაზში უნდა შეეყვანათ, ეს დარბაზი სად იყო, ვინ სად იყო, 10-ჯერ ადგენდნენ ერთსა და იმავე დარბაზში შესაყვანი განსასჯელებისი, ანუ ეს იყო სრული ტოტალური კატასტროფა და ქაოსი, ანუ გაიჭედა მთელი სისტემა, რომელიც არ ელოდა ესე ერთი დღის განმავლობაში ამდენი ადამიანის გატარება, გადამუშავებას. ნუ ეხლა პროცესი რაც ხდებოდა, გასაგებია, უმრავლესობა ალბათ ნახეთ თვითონ ონლაინ რეჟიმში, ეს იყო სრული კონვეიერი, რომლის ამოცანა იყო, რომ უბრალოდ ფორმალურად რაღაცა ნაწილი მაინც გაეტარებინა და ეთქვა, რომ მსჯელობა შედგა და გადაწყვეტილება მივიღეთ. ჩემ შემთხვევაშიც იგივე იყო, საკმაოდ აშკარად ჩანდა სახეზე რა გადავიტანე ყოველ შემთხვევაში, უბრალოდ მოსამართლეს არც კი დააინტერესა, რომ რა ტრავმაა, ვინ მომაყენა ეს ტრავმა, ჩემი პატრულის ოფიცერი, რომელიც ხარეს წარმოადგენდა, იმდენად ასე თქვა შებოჭილი და მძიმე დილემის წინაშე ედგა, რომ არ ილაპარაკა უბრალოდ, ანუ სიტყვაც არ უთქვამს და არ დაუწყია იმის მტკიცება, რომ თითქოს მან დამაპატიმრა, იმდენად ცხადი მოცემულობა იყო, მაგრამ ამის ფონზეც კი დაახლოებით 9 დღიანი სასჯელი დავიმსახურე, როგორც ხულიგანმა და პოლიციის წინააღმდეგობის გამწევმა პოლიციის მიმართ. ნუ შემდეგ უკვე საღამოს 10-12-მდე კიდევ ლოდინის სასამართლოს ეზოში სანამ დააკომპლექტებდნენ ვინ რომელ წინასწარ-დაკავების იზოლატორში უნდა გავეგზავნეთ, ჯერ მიპირებდნენ ზესტაფონში გადაგზავნას, შემდეგ ზესტაფონის მარშრუტკიდან გადამიყვანეს ყვარლის მარშრუტკაში, შემდეგ მიზესთა გამო, რომელიც გაურკვეველია მდგომარეობდა ყვარლიდან რუსთავის, ასე თქვათ, მასაში და საბოლოოდ აღმოჩნდი სხვებთან ერთად დაახლოებით 4-5 ჩამოგვსვეს ღამის 2 საათზე სადღაც რუსთავის სამხარეო იზოლატორში, სადაც მიგვიღეს, როგორც წესია, გაგვატარეს მთელი ეს პროცედურები და მომიწია ყოფნა არასრული 3 დღე უკვე სააპელაციო პროცესამდე მესამე დღეს და ნუ აქ ერთადერთ რაც შეიძლება ითქვას, რომ მომენტიდან, როდესაც ჩვენ პატრულის ხელში აღმოჩნდით დილის 6 საათისკენ იზოლატორში ყოფნის და გათავისუფლების მომენტამდე გასაგებია ისედაც და შექმნილი მდგომარეობის გამო დამოკიდებულება იყო უაღრესად კორექტული და მეგობრული, თუ არ ჩავთვლით იმას, რომ თვითონ სისტემა არ იძლეოდა რაღაცა დამატებითი დახმარების საშუალებებს. მაგალითად, მერე აღმოჩნდა, რომ მქონდა ტვინის მსუბუქი შერყევა, თვალის შიდა, ასე ვთქვათ, ბუდის მოტეხილობები, გარეგანი დათვალიერებით იზოლატორის ექნებს არ შეეძლოთ ამის შესახებ დასკვნა გაეკეთებინათ, რა სიმძიმის ტრავმა იყო, ამ დაახლოებით 3 დღე სამედიცინო დახმარების გარეშე ვიჯექი და ეს არაფერია იმასთან შედარებით, მაგალითად, ჩემთან ერთად საკანში იყო 18 წლის ბიჭი, რომელსაც ზურგზე აჩნდა უკვე, ასე ვთქვათ, ნაფეხურების კვალი, ან დაკავების დროს ცემის კვალი და შეგიძლიათ წარმოედგინოთ მის შიდა, ასე ვთქვათ, ორგანოებში რა შეიძლება ყოფილიყო ცუდი თვალსაზრისით. ანუ ეს არის ძალიან გამიგრძელდა კიდევაც ამ ამბის ჩამოყალიბება, უბრალოდ ანუ ფაქტობრივი აღწერა იმისი, რაც ესე ვთქვათ საშუალო სტატისტიკურმა დაზარალებულმა გაიარა, ვინც ფიზიკურად დაზიანდა ამ აქციის დარბევის დროს, რაც დაემატა ასევე პატიმრობა, თუნდაც ამ დღეს ეს პატიმრობა ჩვენთვის არანაირი პრობლემა არ ყოფილა, არც ფსიქოლოგიური, არც ფიზიკური კუთხით, თუმცა მაგალითზე რაც ვნახე სხვების, ვინც ჩემთან ერთად იყვნენ და იცით, რომ 200-ზე მეტი ადამიანი იყო თუ 200-მდე გაგზავნილი იზოლატორში, საკმაოდ მძიმეა, როდესაც პირველად ხვდები ესეთ გარემოში, ანუ თავისუფლების შეზღუდვა გიწევს ამის, ვთქვათ, ერთი კვირის გატარება დახურულ სივრცეში, უცხო ადამიანებთან ერთად გარკვეული რეჟიმის ქვეშ, ეს საკმაოდ სერიოზული ფსიქოლოგიური გამოწვევა შეიძლება იყოს განსაკუთრებით ახალგაზრდა, ასე ვთქვათ, თინეიჯერისთვის ან სტუდენტისთვის, რომელსაც ცხოვრებაში არც წარმოდგენა არ აქვს და არც უნდა ჰქონდეს რა სივრცე და რა გარემოა ეს და ყოველგვარი დახმარების გარეშე რჩება. ასე რომ დავამთავრებ აქ, იმიტომ რომ ძალიან რთულია ამას. დიდი მადლობა, ირაკლი.
ნამდვილად არ არის იოლი მოსასმენი. აქვე მე რამოდენიმე დეტალს ცოტათი დავაზუსტებ, რომ ეს სასამართლოს დროებითი მოთავსების საკანში ყოფნა ნიშნავს, რომ შეერი ხარ ფაქტობრივად. ალბათ ასე იქნებოდა თქვენ შემთხვევაშიც. მაინც აქ დავაზუსტებ, რომ რა თქმა უნდა შეიძლება მიიღო გადმოცემა ძველი საბჭოთა და იმპერიის დროინდელი ჟარგონით პერედაჩი, თუმცა რაციონი, რასაც თავაზობენ თვითონ უშუალოდ წინასწარი დაკავების იზოლატორში, გააჩნია გემოვნებას. ჩემთვის მაგალითად ვერ ვიტყვი, რომ იმ რაციონზე რო ყოფილიყავი, რაღაც კატასტროფა იქნება. ერთადერთი ის არის, რომ თუ დიდი ხნით გიწევს, ერთი კვირა ან ორი კვირა, ეს ერთფეროვანი რაციონი შემაწუხებელია, თქვათ, ეს ცხლად მოსამზადებელი სუპი, პური, პაშტეტი და ჩაი. კი. ხო, სასამართლოს იზოლატორი სხვა ეგ საერთოდ შეერება. ხო, ანუ სასამართლოს გულისხმობ, ანუ დაკავებული პირები თუ კი მიყავთ ჩვენს სასამართლოში, თქვა შეგიყვანონ წინაღამით დაკავებული მთელი ღამის მშიერი ფაქტობრივად მიგიყვანონ პოლიციის გაუქმებიდან სასამართლოს საკანში და შენი პროცესი შეიძლება ჩატარდეს როგორც ახლა ბოლოს დაკავებულები ადამიანების შემთხვევაში იყო ღამის 2 საათზე, ანუ ფაქტობრივად მთელი დღე და კიდე ღამის საათებიც იქ გაატარო, ნიშნავს რომ შენ საკვები არ აგაქვს ფაქტობრივად, მშიერი ხარ მთელი ამ ხნის მანძილზე. აღავლაპარაკობ ელემენტარული ჰიგიენური პირობების დაცვაზე, პირველად ის აგნების და ესე შემდგომ, ეს არის სრული კატასტროფა და მაპატიეთ ამ შედარებისთვის ხშირად ვამბობ, რომ სასამართლოში რამ მდგომარეობაც აგვაქვს შიგნით, ორი რამ ასახავს ყველაზე კარგად, ერთი როგორი არის სასამართლოში დაკავების საკნები, როგორ ეპყრობა სასამართლო დაკავებულებს, როგორ იცავს მათ უფლებებს, ესე ვთქვათ, ეს მათი პასუხისმგებლობა და მეორე როგორი არის მათი საზოგადოებრივი ტუალეტი. აი ეგეთია ზუსტად მთლიანად ჩვენი სასამართლოს მდგომარეობაც რო გითხრათ, რაღაც საბჭოთა ტრადიციებში, რომელიც არაფერი აქვს საერთო ელემენტარული სეულისების პირობებთანაც კი. ამ ამბებმა რამოდენიმე საკითხი კვლავ გაგვახსენა იმ ადამიანებს, რომლებიც ადამიანის უფლებათა საკითხებზე მუშაობთ წლებია და ერთ-ერთი პირველი რაც გაგვახსენა იყო კონვეიერული სასამართლო განხილვები, რაც თითქოს დავიწყებული პრაქტიკა იყო საქართველოში. თქვენ აქ ბევრი სტუდენტი ხართ, ახალგაზრდები ხართ, რომლებსაც შესაძლებელია არ ქონიათ საშუალება აქტიურად გედევნებინათ თვალყური, ვთქვათ, როგორი იყო სასამართლო 2007 წლის ნოემბრიდან მოყოლებული ზემდგომ პერიოდებში. პირადად ქონდა საშუალება ყოფილიყავი მაშინაც მეთვალყური ამ პროცესების და გვახსოვს სასამართლოს მუშაობა, როცა იწყო ჩვეულებრივი კონვეიერი. შედიოდა ასობით საქმე ადმინისტრაციული დაკავებული პირების, ერთი და იგივე მოსამართლე ყოველგვარი მტკიცებულებების გარეშე, ერთი მოსამართლე ზეპირი ახსნა განმარტების საფუძველზე ადამიანებს უშვებდა პატიმრობაში და თითქოს ეს იყო დავიწყებული ტრადიცია, რომელიც 2012 წლის შემდგომ ესე მასობრივად აღარ ყოფილა გამოყენებული, თუმცა ჩვენ არასამთავრობო ორგანიზაციები მათ შორის ნონას დამეთანხმება და ლევანიც ალბათ აქ არიან წარმოდგენები, წუხდით რომ სასამართლოს შიგნით არსობრივად არ შეცვლილა, უბრალოდ მათ აქამდე არ ქონიათ საშუალება ან საჭიროება მსგავსი ტრადიცია აღედგინათ და ეს დღეს დადგა და ეს იყო სწორედ 20 ივნისის დაკავებულები, როდესაც სასამართლომ ეს სწრაფ ტემპში კონვეიერულად დაიწყო საქმეების განხილვა, ერთი პოლიციელი, ერთი ახსნა განმარტება, ხშირად ახსნა განმარტებას იძლეოდა პოლიციელი, რომელიც არც კი იყო შემწრე თავად სამართალდარღვევის ფაქტის და სასამართლო ყოველგვარი ეჭვს გარეშე ერთი ჩაქუჩის დარტყმით დაკავებულთა სრულ უმრავლესობას უშვებდა პატიმრობაში. განსაკუთრებით საგანგაშო იყო, რომ მათ მიმართ ხულიგნობის მუხლის გამოყენება ხდებოდა, ანუ აქციის მონაწილეები, რომლებიც აგინებდნენ აქციაზე ხელისუფლებას, სასამართლო თვლიდა, რომ ეს იყო ხულიგნობა. ანუ თუ კი არ მოგწონს ხელისუფლების ნაბიჯი და შეკრება მანიფესტაციის დროს ილანძღები ხელისუფლების მისამართით, პოლიცია თვლიდა, რომ ეს იყო ხულიგნობა და სასამართლოც ამას ზედმეტი არგუმენტაციის გარეშე იზიარებდა. თუმცა ყველაზე ხშირად გამოყენებადი მუხლი მაინც პოლიციის კანონური მოთხოვნისადმი დაუმარჩილებელი საკითხია, რომელზეც ცოტა მოგვიანებით ვისაუბრებ. ახლა არ იქნება ალბათ სწორი აქ ღიად ვისაუბრო იმ მიზეზებზე, რატომ მოხდარო სახამოს 5 საათის შემდგომ არც ერთი დაკავებული პირი პატიმრობაში აღარ გაუშვია სასამართლოს და ყველა მედგანი ავტომატურად გაათავისუფლა სასამართლომ, მათ საქმეების განხილვა დაიწყო და გადადება პროცესების, თუკი 5 საათამდე დაკავებული ყველა პირის საქმის განხილვას სასამართლო ასწრებდა და მათ ან ძალიან მაღალ ჯარიმას, ხოლო სრულ უმრავლესობას პატიმრობას უფარდებდა. ალბათ მოვა დრო ამაზე გაცილებით მეც ვილაპარაკებთ, იმიტომ რომ
ხო, მოკეთ, ეს იყო ერთ-ერთი შეხვედრის შემდგომ მიღებული გადაწყვეტილება, როცა სასამართლოს დამოუკიდებლობაზე საუბრობთ, ყოველთვის მახსენდება ეს შეხვედრა, როდესაც რამოდენიმე ხელისუფლების წარმომადგენელთან ჩვენი კომუნიკაციის შემდგომ ამ შეხვედრაზე და საუბარზე და წუხილებზე უცებ სასამართლო შეიცვალა. ანუ ჩვენ ველაპარაკეთ პოლიტიკოსებს და სასამართლო გახდა უკეთესი. ესეც მიანიშნებს იმ დამოუკიდებლობის ხარისხზე, რომელიც ჩვენს მართლმსაჯულებაში არის. ჩვენ ბევრი ფოტო და ვიდეო მასალა გვაქვს ნანახი, რომელიც 20 ივნისის მოვლენებს უკავშირდება და უნდა ვთქვათ, რომ ჩვენმა მედიამ, როგორც ფოტორეპორტიორებმა, ასევე ოპერატორებმა, ჟურნალისტებმა ძალიან თავგანწირვით იმუშავეს, რომ საზოგადოებას სრული სურათი ქონოდა და საშუალება ქონდა აგვექვა, რასთან ქონდა საქმე და ისიც უნდა ვთქვათ, რომ ერთ-ერთი უპრეცედენტო რაოდენობის მაჩვენებლით დაზარალდნენ ჟურნალისტები ამ მანიფესტაციის დროს 40-მდე ჟურნალისტმა მიიღო დაზიანებების სხეულის, ხოლო ერთ-ერთ ყველაზე სიმბოლურ ფოტოთ იქცა ფოტორეპორტიორის აჭრელებული ზურგი, რომელიც სასწრაფო სამედიცინო დახმარების ავტომობილში ზის და რომელსაც ეს საფანტი აქვს მოხვედრილი წრეზე თუ ავწდები 8 თუ 9 12 ტყვია იყო მოხვედრილი. ეს ამ ზურგის და ძალიან ბევრი კარგი ფოტოს ავტორი და ზურგის მეპატრონი გურამ მურადოვია, რომელიც დღეს ჩვენთან არის, ჩემი დიდი ხნის მეგობარი და მას თხოვ ახლა როგორც ჟურნალისტის თვალით დანახული, ფოტორეპორტიორის თვალით დანახულ აქციაზე და მის პირად ისტორიაზე მოგვიყოს გურამ. გიორგი, მოგესალმებით, მე ვარ გურამ მურადოვი, ფოტოჟურნალისტი. დავიწყებ იქიდან, რომ უკვე 15 წელია, 15 წელზე მეტია, რაც ვარ ფოტოჟურნალისტიკაში ჩართული და ეს 20 ივნისი ჩემს პრაქტიკაში არის და იმედი დარჩება ყველაზე მძიმე ღამედ. არა მხოლოდ ფიზიკურად, ასევე მორალურად, რა თქმა უნდა, საკმაოდ მძიმე სანახავი იყო ეს ყველაფერი და ძალიან რთულია, ესე ვთქვათ, მაგ მომენტში შეინარჩუნო რაღაცა ესე ვთქვათ, პროფესიონალიზმი და ესე ვთქვათ, აკეთო შენი საქმე და რაღაცა მაქსიმალურად არ მიაქციო ყურადღება თუ რა ხდება ირგვლივ. ჩემი დღე დაიწყო ჩვეულებრივად, როგორც ყველასი 20 ივნისი. შემდეგ უკვე მედიაში გაჟღერდა რედისონთან შეკრებილი ადამიანების თაობაზე ინფორმაცია და შესაბამისად უკვე დაიწყო ესე ვთქვათ მზადება ფოტორეპორტაჟზე გასასვლელად. რედისონთან მისვლა სამწუხაროდ ვერ მოვასწარი, თუმცა მივედი პარლამენტთან საღამოს 6 თუ 7 საათი იყო, ზუსტად არ მახსოვს, ჩემს კოლეგებთან ერთად. და რავი, რაღაცა ესე ვთქვათ მოვემზადე ჩვეულებრივი აქციის გადასაღებად. შესაბამისად ზაფხული იყო და მეცვა შორტები, რაღაც მოკლემკლავიანი მაისური, ესე ვთქვათ მთელი აღჭურვილობით არ ყოფილვარ ეს გამოსული, იმიტომ რომ ნამდვილად არ ველოდი ესეთ განვითარებას შემდგომში. რაღაცა ესე ვთქვათ 6 საათიდან თუ არ ვცდები სადღაც ესე 10 საათამდე მე ჩემი მეგობრები და ესე ვთქვათ კოლეგები დავდიოდით ამ პარლამენტის ტერიტორიაზე, ვიღებდით ფოტოებს, ვაფიქსირებდით ესე ვთქვათ საინტერესო პლაკატებს, ბევრი იყო და ასე შემდეგ და ნუ რაღაც მომენტში დავიღალეთ და ნუ გადავწყვიტეთ რომ ესე ვთქვათ გავსულიყავით ცოტა ხნით საჭმელად და გადავედით გალერეა თბილისში, მივირთვით და დავბრუნდით, ესე ვთქვათ, სამუშაოდ. და ნუ ადგილზე, როდესაც მივედით, მოვილაპარაკეთ, რომ ესე ვთქვათ, გავიფანტოთ სხვა ადგილებში და ვნახოთ, სად რა ხდება და ასე შემდეგ. შესაბამისად, ნუ რა თქმა უნდა, სანამ გასული ვიყავი, რა ხდებოდა, რა თქმა უნდა, არ ვიცოდი და უცებ რაღაცა წამების მეასეთში მე და ჩემი მეგობარი და კოლეგა გიორგი გოგუა აღმოჩნდით პარლამენტის წინ, ოღონდ არ ვიცი გიორგის ახსოვს თუ არა, მე ნამდვილად ვერ ვიხსენებ თუ როგორ აღმოჩნდი იმ კონკრეტულ ადგილას ზუსტად კოლონებთან. ესე ვთქვა და მაშინ ვიგრძენი, არ ვიცი Game of Thrones უყურებთ თუ არა,
კარგი სერია იყო ერთ-ერთი Battle of Bastards, სადაც Jon Snow-ს ესე ვთქვათ, აი რაღაცა ჭყლეტაში მოხდება, ხო? აი იმ დროს მივხვდი კარგად რას გრძნობდა Jon Snow იმ სერიაში, იმიტომ რომ ზუსტად ესეთი სიტუაცია ესე ვთქვათ შეიქმნა. მიწას ფეხს არ ვადგავდი და მათრევდნენ ესე ვთქვათ, ну ერთი რაც მოვასწარი კამერა ავწია ზევით რომ არ დაზიანებულიყო. და შემდეგ უკვე რაღაცა თვალებით ვეძებდი სად არის გიორგი, სად არის იანა, რომ ესე ვთქვათ გამეკონტროლებინა ხომ კარგად არიან და ასე შემდეგ. ну თან გაურკვევლობაში ვარ, იმიტომ რომ ნამდვილად არ ველოდი ესე ვთქვათ განვითარებას. და ცხოვრებაში პირველად აქციაზე გავხდი ცუდად. ვიგრძენი რომ რაღაცა ფეხები დამიბუჟდა, გული მიმდიოდა და ну არ ვიცი რა ძალები მოვიკრიბე იმ მომენტში, რაღაცნაირად გამოვძვერი ესე ვთქვათ იმ სიტუაციიდან. და რაღაცა მოვცილდი იმ ეპიცენტრს, სადაც აი ეს რაღაცა შეჯახება ხდებოდა პოლიციელების და აქციის მონაწილეებს შორის. ცოტა ხანი ესე ვთქვათ შევისვენე, მაგრამ ნუ ფოტოჟურნალისტია, რა თქმა უნდა, სახლში არ წავსულ ვარ, პირიქით, გავაგრძელე მუშაობა. და ისევ ესე ვთქვათ, აღმოჩნდი ზუსტად იგივე ადგილას, სადაც გავხდი ცუდად, ოღონდ უკვე იქ ჩემი ფეხით მივედი, ესე ვთქვათ, უკვე მზად ვიყავი იმისთვის, თუ რაც ხდებოდა იმ კონკრეტულ ადგილას. რაღაცა მომენტში უკვე, როდესაც ასე ვთქვათ, დაიწყო სროლა, გაუშვეს პირველად, როდესაც გაისროლეს გაზის ხუმბარები. მე ვიდექი ზუსტად პარლამენტის წინ სპეცრაზმელის ეგრეთ წოდებული რობოკოპების გვერდით. და მინდა გითხრათ, რომ თვითონ რობოკოპებისთვისაც ძალიან მოულოდნელი იყო ეს გაზი, იმიტომ რომ ბევრს არ ეკეთა ნიღაბი. ეს მერე კი ამბობენ რომ გაგაფრთხილეთო, მაგრამ არანაირი გაფრთხილება არ ყოფილა, რომ ყოფილიყო აუცილებლად გავიგებდი, იმიტომ რომ ესე ვთქვათ, ჩემი მოვალეობა ყოველთვის ვიყო მზად, ესე ვთქვათ, დავეწიო მოვლენებს, მოვისმინო რა ხდება და ასე შემდეგ. და ესე ვთქვათ, ეს პირველი გაზი, როდესაც გაისროლეს, თვითონ ბევრი სპეცრაზმელიც გახდა ცუდად ხალხთან ერთად. ხომ წარმოიდგინეთ ჩაფხუტებში, როდესაც ხარ და ბოლი შეგივა, ესე ვთქვათ, და რო ვერ იხსნი და ნუ რაც ხდებოდა, ალბათ რთული წარმოსადგენი არ არის. ნუ როდესაც დავაკვირდი თუ რა ტრაექტორიით ისროდნენ ამ გაზს, მივხვდი რომ ჯობია რომ დავრჩე იქ სადაც ვარ, ანუ ზუსტად სპეცრაზმელების წინ, იმიტომ რომ შედარებით უფრო დაცულ ადგილას ვიდექი, შეიძლება ითქვას. შემდეგ უკვე, ესე იგი, შევამჩნიე რომ ისვრიან ტყუიებს. და ნუ ცოტა, რა თქმა უნდა, შევშფოთდი რომ რაღაცა ესეთ განვითარებას ნამდვილად არ ველოდი და როგორც გითხარით, ანუ ამის ესე ვთქვათ, ყურება, მოსმენა და ასე შემდეგ იყო ძალიან რთული. და ნუ პარალელურად კიდე თან ვიცი რომ საქმე მაქვს გასაკეთებელი. რაღაცა მომენტში ესე ვთქვათ, ცოტა შეცოტავდა აქციის მონაწილეების რაოდენობა. და ნუ შუალედში რა ხდებოდა იმას უკვე აღარ ავწერ, იმიტომ რომ ისედაც გასაგებია, მე ზოგადად ცოტა მიჭირს, ესე ვთქვათ, სიტყვებით გადმოცემა, ამიტომ ვარ ალბათ ფოტოგრაფი, რომ ვიზუალური ენით უფრო კარგად ვსაუბრობ, ვიდრე ესე. და იმ მომენტში, როდესაც უკვე მეგონა, რომ აქცია დამთავრებულია, ვიდექი აი როგორც მაკო ახსენა, იმ ადგილას, სადაც ჟურნალისტები ხშირად ვიკრიბებით ხოლმე, ცოტა შემაღლებულ ადგილას, ან ესე ვთქვათ, კოლონების წინ, სადაც შედარებით უფრო ნაკლები რისკია იმის, რომ ან გესროლონ, ან გაზით გაიგუდო, ან ასე შემდეგ და ასე შემდეგ. თუმცა, როგორც ვიტყვიან, ნუ რას უკაცრავად შევწდი და როდესაც დავინახე, ჩემთვის ძალიან საინტერესო კადრი იყო
და არ ვიცი, შეიძლება გინახავთ კიდეც, სადაც პარლამენტის წინ ადამიანი, მამაკაცი არის დაჩოქილი სპეცრაზმელების წინ და ისინი ესვრიან მაგ მომენტში და ზუსტად ამ სროლის მომენტში ვიღებდი ფოტოებს და უცებ ვიგრძენი რაღაცა ისეთი ძალიან ძლიერი სიმხურვალე ზურგში და თავიდან ვერ მივხვდი რა ხდებოდა, ნუ რატომღაც ჩავთვალე, რომ ალბათ მეთქი რომელი ვიღაც სპეცრაზმელმა, ან ფარი მომარტყა, ან შეიძლება ვიღაცამ რაღაცა ისროლა და მე მომხვდა, მაგრამ ნუ იმას მაინც მივხვდი, რომ იმ ტერიტორიას უნდა ესე ვთქვათ გავეცალო და გამოვიქეცი 9 აპრილის მემორიალისკენ, სადაც შემხვდა ვიღაც გოგონა და ნუ მივხვდა ეთყობა, არ ვიცი მე რა სახე მქონდა იმ მომენტში ვერ ხედავდი საკუთარ სახეს, მაგრამ მივხვდა რომ რაღაცა მჭირს და ესე ვთქვათ დახმარება შემომთავაზა და ნუ მე ვთხარი რა ვიცი ზურგში მომხვდა რაღაც თქო რა და თან ნუ უკვე ვცდილობ რომ რაღაცა ვემზადები რომ ისევ ავბრუნდე რამე ისეთ ჩემთვის საინტერესო ადგილას და გავაგრძელო მუშაობა. ნუ ამ გოგონამ შემოთავაზა რომ დავხედავ ზურგსო რამე ისეთი ხო არ გჭირსო, იმიტომ რომ ტყუებს ისვრიანო და ნუ კაი დახედე თქო და ის გოგონამ დამხედა და ძალიან 7 ტონით დაუძახა თავის მეგობარს, თხოვა წყალი და ეს თქვათ ჩამომიბანა ზურგი და თქვა რომ რა რაღაცები გაქვსო ზურგზეო და იქნება სასტრაფოსკენ წახვიდეო რა. და ნუ მეც დაუჯერე და ძალიან 7 ნაბიჯით მივდივარ სასტრაფოსკენ, მგონია რა უბრალოდ რაღაცა ჯოხი მომხვდა ან რამე ესეთი. და თან ნუ იმას ვფიქრობ, რომ ან ჩემი კოლეგები სად არიან ამ დროს რა საკეთებენ, ხო კარგად არიან, თან ვფიქრობ რა გადავიღო, ვაკვირდები ირგვლივ რა ხდება, ანუ მუღამში ვარ მე შესული. ის სპეცრაზმელები თუ იყვნენ მუღამში შესულები, თქვათ სროლის, მე გადაღების მუღამში ვიყავი. ნამდვილად ეს ეხდებოდა და დამიჯერეთ ჩემი თვალით მაქვს ნანახი, როდესაც ირგვლივ არაფერი არ ხდებოდა და ის ადამიანები მაინც დამიზნებით ესროდნენ სხვა ადამიანებს და სახეზე უბრალოდ აი მუღამი კონდათ მეტი სხვა არაფერი. და ნუ გზაში შემხვდა ჩემი მეგობარი, რომელსაც ვთქვი რომ სად მიდიხარო იკითხა, სასტრაფოსკენ თქო და მანახეო რა გჭირსო და ნუ იმ გოგონასგან განსხვავებით რა თქმა უნდა უფრო ისე ძლიერად შეიმჩნია რა თქმა უნდა და შესაბამისად უკვე მივედი სასტრაფოსთან. და ნუ ძალიან ვთხოვდი რომ მეთქი რაღაც არ ვიცი რა მჭირს თქო, თან ვერ ვხედავ, თან ცოტა რაღაცა მარტო სიმხურვალეს გრძნობ, მაკოსი არ იყოს იმ მომენტში რაღაცა ტკივილი არ მიგრძნია, უფრო რაღაცა შოკი მქონდა იმის, რომ ნუ რაღაც რა ხდება, რა ძალიან მაინტერესებდა რა მომხდა იმ მომენტში. სასტრაფოს მანქანაში, როდესაც ჩავჯექი, მეგობარს ვთხოვე რომ მობილურით გადაეღო ფოტო და ნუ მერე უკვე დავინახე თუ რა ხდებოდა ზურგზე. აი მე უკვე მეტკინა, როდესაც დავინახე. ცოტა უკვე ვიგრძენი, რომ რაღაცა ხო, გურამ თლად კარგად ვერ ხარ. მაგრამ სასტრაფოს ბრიგადასთან მაინც მქონდა ეს თქვა. პატარა გაწევ-გამოწევა, რა დროზე იოდი დამასხი და გამიშვით გადასაღები მაქვს რაღაცეები, ნუ ცოცხალი თავით არ გავამიშვეს. და რავი, რომელი საათი იყო, აღარ მახსოვს, მე მგონი პირველი საათი იყო დაწყებული, რომ მე ესე ვთქვათ მომიწია ტერიტორიის დატოვება ჩემდა სამწუხაროდ. და რავი, სასტრაფოდანვე თანამედროვე ტექნოლოგიები იძლევა იმის საშუალებას, რომ ესე ვთქვათ კამერიდან პირდაპირ ავტვირთოთ ხოლმე ფოტოები სოციალურ ქსელებში თუ ვებსაიტზე. და ნუ სასტრაფოს მანქანაში ესე ვზივა რაღაცა მუღამში ვარ ამ ფოტოების თან ვათვალიერებ რაღაცებს მეკითხებიან პირადი ნომერი ყველაფერთან ვეუბნები ესენით და გაშტერებულები მიყურებენ რომ ფხიზელი ხარო და მე რაღაცა დიდი სიამაყით რომ კი კაცო 3 წელზე მეტი არ დამილევია და არაო სხვანაირი ფხიზლეზე გეკითხებითო და ძალიან რთული დასაჯერებელი იყო მათთვის რომ მე ამას ვერ გრძნობდი. თუმცა რავი, მოვახერხე მაინც, ასე ვთქვათ, პირდაპირ სასტრაფოს მანქანიდანვე ჩემი რეპორტაჟის ატვირთვა და მეორე რაც მოვასწარი, ცხოვრებაში მეორედ არ გამომივიდა დედაჩემთან ტყუილის თქმა, პირველი იყო 17 მაისი, როდესაც მირეკავდა და მეკითხებოდა სად ხარო და მე ვეუბნებოდი რომ არ სახში ვარ, ხა იქ რა გამიყვანს თქო და მე მიროდა რა სახში ხარ, აგერ ვხედავ რაღაცა კოლმეურნეობაზე ხარ ყვითელ მარშრუტკასთან. და ნუ ახლაც შესაბამისად აი ეს მოვატყუე რომ სახში ვარ თქო, არ ვიღებ, მეთქი იქ არ გავალ, ორი თავი კი არ მაქვს თუ რაღაცებს ვიგონებ ხოლმე. და
უცებ მირაკავს დეჩემ. ეხლა სახში ხარო მეუბნები და არა ხედავ რა, ნუ რაც ხდებაო, რა თქმა უნდა, ტირის ბღავის. და ნუ ერთ-ერთი ის ვთქარი, რომ აწი დამშვიდი თქო, სასტრაფოს მანქანაში ვზივარ, მივყავარ კლინიკაში, ცოცხალი თავით არ მიშვებენ თქო აქედან და რავი, ესე თქვათ ესე დამთავრდა თუ შეიძლება მაგას დამთავრება ერქვას, იმიტომ რომ დღემდე გრძელდება ეს 20 ივნისის ამბები და შესაბამისად ჩემზე ყველანაირად მოქმედებს თითოეული აქცია, თითოეული გამომსვლელი აქციაზე და ასე შემდეგ. და რავი, მე უკვე კადრებს როდესაც შევხედეთ, თუნდაც როდესაც მაკოს კადრები გავრცელდა, უკვე ხელები ავწია და ვთქვი რომ მე არაფერი საწუწუნო არ მაქვს პირიქით დროზე რაღაცა გადამიბინტეთ ზურგი და უნდა გავიქცე გადასაღებად, მაგრამ ნუ დილამდე არ გამომიშვე სამწუხაროდ. და რავი, როგორც უკვე გითხარით, 15 წლის განმავლობაში ხანძრებშიც შევსულ ვარ, მაგალითად ელიავას ხანძრებში, 13 ივნისის წყალდიდობის დროს მთელი ღამე ვიყავი გასული, არც კი ვიცოდი რომ თურმე იქ მგლებთან და ვეფხვებთან ერთად დავდიოდი, ბეგემოც კი ნაღამ დავაბიჯე, იმიტომ რომ ვერ დავინახე და ასე შემდეგ, ხო. სასაცილოა, მაგრამ ნუ ჩემთვის ძალიან საინტერესოა. ნუ იქაც რა თქმა უნდა, როდესაც მირაკავდა დეჩემი 13 ივნის მაგალითად, მაშინაც ვატყუებდი რომ არა დემ ძინავს და რაღაცა და ამ დროს აი სუაჩის მაღაზია რო არის, იმ მაღაზიის უკან ვარ ტყეში, სადაც თურმე მე გაირკვა რომ გლებიც დარბოდნენ, ნუ არ ვიცოდი. თავარია გადავრჩი. ხო და რავი, როგორც გითხარით, ამ ყველაფრის მერე მანამდე მეგონა რომ 2013 წლის 17 მაისი იყო მეგონა ჩემთვის ყველაზე მძიმე რეპორტაჟი, მაგრამ 20 ივნისმა ესე ვთქვათ გადაუჯოკრა და სახსოვრად ზურგზე მთელი ცხოვრება გავრილოვის თანავარსკვლავებდი დამრჩა, რომელიც შეგიძლიათ ქვემოთ ფოიეში ნახოთ თქვენს. მადლობა დიდი. მადლობა გურამ. არ ვიცი როგორც ფოტორეპორტიორს უფრო საინტერესო გისურვა წცხოვრება თუ ინტერესო, იმიტომ რომ ორივეს თავისი ხიბლი აქვს. ერთი რამ რაც ნათელი იყო ამ აქციის დაშლის დროს, პოლიცია არანაირად არ ცდილობდა მედიის წარმომადგენლების გამოცალკავებას როგორც აქციის არამონაწილეების, არამედ მათ როგორც რიგით აქციის მონაწილეებს ზუსტად ისე ექცეოდა. გურამის გარდა, როგორც თქვი, კიდე 36 ადამიანმა მიიღო დაზიანება, სხვადასხვა სახის დაზიანება და მათი დიდი ნაწილის სრული უმრავლესობის იდენტიფიცირება იყო იოლად შესაძლებელი, რომ ისინი წარმოადგენდნენ ჟურნალისტებს, თუმცა ამას ხედავდნენ პოლიციელებიც, მაგრამ მიზანმიმართულად ხდებოდა ამ ტიპის დაზიანებების მიყენება. ამ აქციებმა ბევრ რამეში შეიტანა გარდატეხა ჩვენს ქვეყანაში 20 ივნისმა დღემ ბევრ რამე შეცვალა. ეს ეხება როგორც აღქმას, რომ ეს იყო ხელისუფლება, რომელიც არ იძალადებდა საკუთარ მოქალაქეებზე. ჩვენ ვიცოდით, რომ ამ დაშლის დაწყებამდე ზუსტად 12 წუთით ადრე, 12 წუთი და რაღაც წამები იყო, პრემიერ-მინისტრმა გააკეთა განცხადება და თქვა, რომ ის ხელისუფლება არ აპირებდა გამოყენებას არც სამდენი გაზის, არც რეზინის ტყვიების, თუმცა ამის საპირისპიროდ დაიწყო მოქმედება პოლიციამ, ამიტომ საუბარი იმაზე, რომ 15 წუთით ადრე ვინმე გააფრთხილეს და რაღაც გონივრული ვადა მიცეს, სანამ დაიწყებდა სპეცსაშუალებების გამოყენებას პოლიცია, რა თქმა უნდა, ზედმეტია. გარდამტეხი აღმოჩნდა იმ კუთხითაც, რომ კიდევ ერთხელ დაგვაყენა მსჯელობის წინაშე, ჭირდება თუ არა რეგულაციები, დამატებითი ან გაწერა უკეთესად სპონტანურ აქციებს, იმიტომ რომ ინტერნეტის სამყარომ ბევრად ააჩქარა პროცესები ქვეყანაში და თუ კი ჩვენი კანონმდებლობა მორგებულია იმ ტიპის აქციებზე, შეკრება მანიფესტაციებზე, რომელიც 5 დღით ადრე შეტყობინების პირობებში იძლევა ტრანსპორტის სავალი ნაწილის გზის გადაკვეთის შესაძლებლობას, ხელისუფლება უკვე არაერთხელ აღმოჩნდა სიტუაციის წინაშე, როდესაც სპონტანურმა ამოხეთქილმა ემოციამ ყოველგვარი წინასწარი ორგანიზების გარეშე ხელისუფლება იძულებული გახადა და თავადვე მიიღო გადაწყვეტილება მათ შორის ქუჩების დაკეტვის შესახებ.
ამ აქციებმა ასევე გვანახა, რომ მოლოდინი იმისა, რომ პოლიცია გაცილებით მომზადებული იქნებოდა და ექნებოდა სპეციალური წვრთნა გავლილი აქციების მშვიდობიანად დაშლასთან დაკავშირებით, აღმოჩნდა ფუჭი, მოლოდინი დარჩა მოლოდინად და პოლიცია მოქმედებდა ისე, როგორც მოქმედებდა წარსულში. ვერ ვიტყვით, რომ მათ რამე განმასხვავებელი არ ქონდათ, ეს იყო ალბათ სასახამეთითება, რომ დაშლის დროს ხელკეტების გამოყენება ყოფილიყო მინიმუმამდე დაყვანილი, როცა ეგრეთ წოდებული რობოკოპები მუშაობდნენ, თუმცა სამაგიეროდ ულიმიტოდ შეეძლოთ გამოეყენებინათ რეზინის ტყვიები და ჩვენ ნახეთ აქციის დაშლის პარალელურად რაღაც ერთგვარი ნადირობის სცენა, როდესაც ბუჩქებს ამოფარებული აქციის მონაწილეები და მეორე მხარეს ჩასაფრებული მონადირეები, პოლიციელები, რომლებიც პატარა კიდურის გამოჩენისთანავე ამ აქციის მონაწილეებს ესროდნენ ტყვიებს. ამ სახელმწიფოს ჰქონდა ძალიან საინტერესო ანგარიში და მან განაცხადა, რომ ძალიან მაღალი იყო რაოდენობა დაზიანებების აქციის მონაწილეთა შორის, რომელსაც დაზიანება მიყენებული ჰქონდა სხეულის ზედა ნაწილებში ან სახის არეში, რაც აჩენს ეჭვს, რომ დავალება ან მითითება იყო მიცემული პოლიციელებისადმი, რომ მათ სწორედ ისეთი დაზიანებები მიეყენებინათ აქციის მონაწილეებისთვის, რომელიც მათ არა მარტო აქციისგან გაქცევას აიძულებდა, არამედ დაამჩნდებოდა და დაჟიდნენ, ესე ვთქვათ, ამის გამოყენებით. ამის ეჭვის საფუძველი, რა თქმა უნდა, ჩვენ სამართლიანად გვაქვს. ჩვენ ნახეთ ასევე განცხადება გამჭვირვალე გამოძიების შესახებ და პირობა დადებული, რომ ჩატარდებოდა, თუმცა ამ გამოძიების გამჭვირვალობის ფორმატში სხვადასხვა ორგანიზაციებსაც მიეცა საკუთარი წარმომადგენელი ყოლოდა ჩასმული სახელმწიფოსთან შექმნილ ჯგუფში, თუმცა ეს გამოძიება, რომ ჯერჯერობით არაეფექტურად ჩანს და გამოიყურება, ცხადია. და ამ ყველაფრის ფონზე ძალიან საინტერესო არის ის პოზიცია, რომელიც გააჩნიათ ადამიანებს, რომლებმაც იმ დღესაც მომდევნო დღეებშიც აქტიური ურდულ დახმარებას უწევდნენ დაკავებულ პირებს, ადამიანების, რომლებმაც იმუშავეს და ძალიან საინტერესო ანგარიში გააკეთეს ივნისის მოვლენებთან დაკავშირებით. მე სწორედ ამ ადამიანებთან გადავალ სიტყვით, პირველ რიგში ნონას ვთხოვ, ქურდოვანიძეს, რომელიც წარმოადგენს ერთ-ერთ ყველაზე ძველ არასამთავრობო ორგანიზაციას, მოქმედ ორგანიზაციათა შორის, ახალგაზრდების ასოციაციას, რომელთაც 2 დღის წინ 25 წელი შეუსრულდა და გილოცავთ კიდევ ერთხელ და ამავდროულად გთხოვთ მოგვიყვეთ მოკლედ თქვენი ანგარიში შესახებაც და იმ პრობლემურ საკითხებზე, რომელიც სამართლებრივი თვალსაზრისით განსაკუთრებით გამოიკვეთა. დიდი მადლობა. მადლობა. შევეცდები, რომ დიდხანს თავი არ შეგაწყინოთ, მაგრამ მინდა რომ ყველა ის მნიშვნელოვანი ეპიზოდი ვთქვა, რომელიც ჩვენი ანგარიშის ძირითადი მიგნება. პრინციპში ყველაზე მთავარი შეფასება ამ მოვლენების უკვე მოვისმინეთ მსხვერპლების, დაზარალებულების ისტორიებით და ამას მეტი რა შეიძლება დავამატოთ არ ვიცი. მე უბრალოდ აღწერ იმ პროცესს, როგორ აღასრულა ხელისუფლება მის განზრახვა, რომ დაეშალა 20-21 ივნისის აქცია, რა ძალა გამოიყენა, რა მეთოდებს მიმართა და საბოლოოდ ეს როგორ აისახა იმ ადამიანების საქმეებში, რომელიც დღემდე გრძელდება ზოგიერთი გამოძიების ეტაპზე და ზოგიერთი სამართალდარღვევის საქმე როგორ დასრულდა სასამართლოში. დავიწყებ იმით, რომ ჩვენ როდესაც აღმოვაჩინეთ და ნახეთ ყველამ ერთად, რომ 20-21 ივნისის ღამეს ხელისუფლება იქცეოდა ისე, როგორც მიშოვლი ვიყავით წინაწლებში, მაგრამ ბოლო პერიოდში ასეთი მოვლენები არ გვახსოვდა. ჩვენ ცხადია გაგვიჩნდა იმის სურვილი, რომ უფრო დეტალურად გვენახა ყველა ეპიზოდი, რომელიც ამ მოვლენებს თან ახლდა და ამიტომ გადავწყვიტეთ საერთოდ ამ თემაზე მუშაობა და ანგარიშის მომზადება. ანგარიში ჩვენ სხვადასხვა წყარო გამოვიყენეთ, მათ შორის ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო დაზარალებულების ისტორიები, რომელიც ჩვენ ინტერვიუების სახით ავიღეთ და გამოვიყენეთ ანგარიში, გამოვკითხეთ 66 ადამიანი, მათ შორის ასევე გამოვკითხეთ შინაგან საქმეთა სამინისტროს რამდენი 3 თანამშრომელი, რომლებმაც ანონიმურად დარჩენა ისურვეს, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანი ინფორმაცია მოგვაწოდეს ანგარიშისთვის, რომელსაც ჩვენს ანგარიში შესაბამისი ასახვა მოყვა.
და რა თქმა უნდა ჩვენი წყარო იყო სატელევიზიო ეთერებით გასული უწყვეტი კადრები, რომლებიც ყველა ეპიზოდს ასახავდა მთელი ამ რამდენიმე საათიანი მოვლენების დროს. ასევე ჩვენ შევაფასეთ სასამართლოში უკვე გაგზავნილი საქმეები, ეხება ადმინისტრაციულ სამართალდარღვევათა კოდექსის საფუძველზე დაკავებული პირების საქმეებს. ჩვენ ჯამში 76 პირის სამართლებრივ დახმარებაში ვიყავით ჩართულები, რომლებსაც სამართალდარღვევის ოქმები შეუდგინეს, მაგრამ დაზარალებული გაცილებით მეტი იყო, ანუ 342 პირი იყო სულ დაკავებული ადმინისტრაციული წესით ოფიციალურად. შესაძლოა ეს რიცხვი უფრო მეტია, მაგრამ ჩვენ ოფიციალურად ეს მონაცემები გვაქვს. დავიწყებ როგორ მიიღო სახელმწიფომ გადაწყვეტილება აქციის დაშლის შესახებ და უზრუნველყო თუ არა გაფრთხილება. უკვე ვახსენეთ, რომ გაფრთხილება აქციის მონაწილეებს არ მოусმენიათ, ირაკლი ახსენა ეს და პრინციპში ვერც მოისმენდნენ, რადგანაც თვითონ შესაძლოა ამას ადასტურებს, რომ ასეთი გაფრთხილება ადგილზე 3 საათამდე არ მომხდარან, ღამის 3 საათამდე გაფრთხილება ადგილზე არ გაუციათ. მათ უბრალოდ საჯარო განცხადება გაავრცელეს, მაგრამ თავიდანვე მოსალოდნელი იყო, რომ ეს საჯარო განცხადება ვერ იქნებოდა ხელმისაწვდომი იმ ადამიანებისთვის, რომლებიც იმ მომენტში უკვე რუსთაველის გამზირზე იმყოფებოდნენ. ხელისუფლებამ აქციის დაშლის გადაწყვეტილება მიიღო 21 საათსა და 50 წუთზე, ანუ მათ ასეთი ოფიციალური ინფორმაცია მოგვაწოდეს, მაგრამ უშუალო აღსრულება, უშუალოდ ცრემლსადენი გაზის გაშვების პირველი ეპიზოდი 23 საათსა და 56 წუთზე მოხდა და ამის შემდეგ ინტენსიური სახე მიიღო რამდენიმე საათის განმავლობაში. ან შესაბამისად ჩვენთვის ცოტა გაუგებარია ხელისუფლების ახსნა, რომ მათ არ ჰქონდათ შესაძლებლობა აი ამ დროის განმავლობაში უზრუნველყოთ ადგილზე გაფრთხილება და მათ შორის მოლაპარაკებები ან რაიმენაირად იმ ადამიანების გამიჯვნა, რომლებიც მშვიდობიანი შეკრების ფარგლებს არ იყვნენ გაცილებულები და აქ მნიშვნელოვანია თქვათ ციფრები, ანუ რამდენი ადამიანი იყო ისეთი, რომელიც წინა რიგებში იყო და შესაბამისად მშვიდობიანი შეკრების ფარგლებს გაცილებული იყო იმ მოქმედებებით, რომლებსაც ისინი ახორციელებდნენ, გულისხმობ გარკვეული საგნების სროლას ან სამართალდამცავებისთვის გარკვეული ნივთების წართმევას და შესაძლოა თვითონ ამბობს, რომ ამ ადამიანთა რაოდენობა შეადგენდა 500-დან 1000 ადამიანამდე, ისინი ერთმანეთს წინაცვლებოდნენ. მაშინ, როდესაც აქციის მონაწილეთა რაოდენობა იმ მომენტში, როდესაც დაშლის გადაწყვეტილება იყო მიღებული, შეადგენდა 15000-მდე პირს. ესეც შინაგან საქმეთა სამინისტროს ოფიციალური მონაცემებია. შესაბამისად, ამ მონაცემებზე დაყრდნობით ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ აქციის მონაწილეთა დიდი უმრავლესობა იმ მომენტში, როდესაც ხელისუფლებამ მისი დაშლის გადაწყვეტილება მიიღო, იყო მშვიდობიანი და შესაბამისად მათი დაშლის სამართლებრივი საფუძველი წესით ხელისუფლებას არ უნდა ქონოდა, მაგრამ შესაძლოა განმარტებით მათ მოუწიათ მშვიდობიანი მონაწილეების დაშლა იმის გამო, რომ ვერ მოახდენდნენ განცალკევებას მშვიდობიანებსა და არამშვიდობიანებს შორის და შესაძლოა თვითონ ამბობს, რომ მათ პირველი ცრემლსადენი გაზი გაისროლეს იმ მიმართულებით, სადაც მშვიდობიანი აქციის მონაწილეები იყვნენ და ამან პირველი ეფექტი მისცა ზუსტად არამშვიდობიანი აქციის მონაწილეები დარჩნენ ისევ იმ ადგილას, სადაც იყვნენ, მაგრამ ამან გაფანტა აქციის მშვიდობიანი მონაწილეები. ამას, როგორც უკვე ვთქვი, შესაძლოა ხსნის იმით, რომ სხვა მეთოდი მათ არ ჰქონდათ. უბრალოდ ჩვენ არ ვართ, რა თქმა უნდა, ექსპერტები, რომ ეს დავადგინოთ ტექნიკურად ეს რანაირად იყო შესაძლებელი გამიჯვნა შექმნილ სიტუაციაში, როგორ შეიძლება მომხდარიყო, მაგრამ აქვე საინტერესოა ისიც, რომ თვითონ შინაგან საქმეთა სამინისტრო არასაჯაროვებს იმ გეგმას, რომელი გეგმითაც ის მოქმედებდა, დღემდე საიდუმლო გრიფიადებს დაშლის შესახებ მიღებულ გეგმას, ბრძანებას, რომელიც შინაგან საქმეთა სამინისტროში არსებობდა იმ მომენტში და წესით უნდა არსებობდეს და ჩვენ არ ვიცით შესაბამისად რა ტაქტიკები ქონდა წინასწარ განზრახული ხელისუფლებას, რომ გამოიყენებდა აქციის დაშლისას. როგორც უკვე ვთქვი, უკვე 23 საათი და 16 წუთიდან დაიწყო აქტიურად სხვადასხვა საშუალებების გამოყენება და ყველაზე მძიმე საშუალება, რომელიც შინაგან საქმეთა სამინისტრომ გამოიყენა, იყო რეზინის ტყვიები და ჩვენ ცალსახად მივედით იმ დასკვნამდე ანგარიშზე მუშაობისას, რომ რეზინის ტყვიების გამოყენება იყო უკანონო რამდენიმე საფუძვლიდან გამომდინარე და პირველი საფუძველი, რომელიც ჩვენ აღმოვაჩინეთ ამ მოვლენების შედეგად, იყო ის, რომ რეზინის ტყვიების გამოყენება შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით, მათი წარმომადგენლების ინტერვიუებიდან გამომდინარე, ისინი ამბობენ, რომ ეს არ იყო ცენტრალიზებული და ხელმძღვანელმა პირებმა სპონტანურად
ეს თვითონ ამბობენ პოსტფაქტუმ გავიგეთ რომ რეზინის ტყუებს ისროდნენ. ანუ ჩვენ რომც დაუშვათ რომ ეს ასეა, ეს ასე მოხდა, მაშინ გამოდის რომ ამ შემთხვევაში დაირღვა ის ბრძანება, რომელიც შინაგან საქმეთა სამინისტროს ასეთ სიტუაციებში გამოყენებისთვის აქვს, სადაც ცალსახად წერია რომ რეზინის ტყუების შესახებ გადაწყვეტილების გამოყენების შესახებ გადაწყვეტილებას იღებს ხელმძღვანელი პირი და მხოლოდ ხელმძღვანელი პირის შესაბამისი მითითების შემდგომ აქვს უფლება კონკრეტულ პოლიციელს რომ გამოიყენოს რეზინის ტყუები. ეს ერთი საფუძველი, რომელიც უკანონო გამოყენებაზე მეტყველებს. შემდეგი საფუძველი არის ისევ შინაგან საქმეთა სამინისტროს მინისტრის ბრძანება, სადაც წერია რომ რეზინის ტყუების და წყლის ჭავლის ან ცრემლსადენი გაზის ერთდროული და პარალელურ რეჟიმში გამოყენება არის დაუშვებელი და ჩვენ ამ მოვლენებში ესეც ნახეთ რომ ერთდროულად ხდებოდა რეზინის ტყუების და სხვა საშუალებების გამოყენება და კიდევ ერთი ეს ბრძანება ასევე არეგულირებს დისტანციას, რა დისტანციიდან შეიძლება რეზინის ტყუების სროლა და სად შეიძლება რეზინის ტყუის სროლა და ესეც იყო დარღვეული. გიორგი უკვე ახსენა სტატისტიკა, რომელიც სახალხო დამცველმა გამოაქვეყნა და თქვა რომ ძირითადად სროლა ხდებოდა წელს ზემოთ სახის არეში, სადაც ცალსახად აკრძალულია რეზინის ტყუების გამოყენება და ჩვენ ვიდეო მასალებში აღმოვაჩინეთ ტელევიზიის სხვა კადრებში რომ რეზინის ტყუის გამოყენება ხდებოდა 20 მეტრის დაუცველად ძალიან ახლო მანძილიდან რამდენიმე მეტრში 2-3 მეტრში მათ შორის იმ პირების მიმართ და ძირითადად ჩვენ რა ფაქტებიც ავწერეთ და აღმოვაჩინეთ ეს ხდებოდა იმ პირების მიმართ რომლებიც არანაირ საფრთხეს არ უქმნიდნენ იმ პოლიციელებს რომლებიც რეზინის ტყუებს ისროდნენ და ჟურნალისტები რომლებიც ჩვენ ინტერვიუს გვაძლევდნენ ამბობდნენ რომ მიუხედავად იმისა რომ პოლიცია ხედავდა მათ ჰქონდათ შესაბამისი დამცავი საშუალებები მათ ჰქონდათ შესაბამისი საშუალებები რომელიც ადასტურებდა რომ ისინი ჟურნალისტები იყვნენ პოლიციელები მაინც დამიზნებით ახდენდნენ მათი მისამართით სროლას რაც შეეხება შემდგომ გაგრძელებას ანუ ეს არ იყო ერთადერთი მომენტი, როდესაც ჩვენ შეგვიძლია რომ ამ ღამეს ვთქვათ რომ უფლებები ამ კუთხით ამგვარად დაირღვა. ანუ შემდგომი განვითარება არანაკლებ მძიმეა. ჩვენ ნახეთ რომ შემდგომ დაიწყო უკვე მასობრივი დაკავება აქციის მონაწილეების და მათმა რაოდენობამ შეადგინა 342 ოფიციალურად და მათ შორის იყვნენ პირები, რომლებსაც საერთოდ არანაირი შემხებლობა აქციასთან არ ჰქონდათ. მაგალითად, ჩვენ ყავდა ადამიანები ტაქსის მძღოლი, რომელმაც უბრალოდ მგზავრი მიიყვანა სიახლოვეს და შემდგომ ის აღმოჩნდა დაკავებული. ასევე ყავდა ბენეფიციარი, რომელიც ცხოვრობდა გრიბოედოვის ქუჩაზე და ის აღმოჩნდა დაკავებული, იმიტომ რომ იმ მომენტში, როდესაც იმ ქუჩაზე სპეცრაზმა გაიარა, ის თავის მეგობრებთან ერთად ეზოში იმყოფებოდა. და ასეთი ფაქტები ზოგიერთი მაგალითად ერთი ადამიანი მიდიოდა სამსახურში დილის ცულა იყო მზარეული მიდიოდა სამსახურში და წინას ეს ყველაფერი ფაქტები დადასტურებულია რომ მას ნამდვილად 7 საათზე უნდა შეეცვალა მისი თანამშრომელი სამსახურში დილის 7 საათზე და ის დააკავეს ზუსტად ამ გზაზე, როდესაც სამსახურში მიემართებოდა. ამით იმის თქმა მინდა რომ დაკავება საერთოდ რაიმე ლოგიკის საფუძველზე არ ხდებოდა, იმის მიხედვით არ ხდებოდა ვინ არის სამართალდამრღვევი და ვინ არა. შინაგან საქმეთა სამინისტრო აკავებდა ყველას, ვინც უბრალოდ ხელში იმ მომენტში მოხდებოდა და ამან გამოიწვია ზუსტად იმ რაოდენობის მიღწევა, რა რაოდენობითაც ადამიანები დაკავებულები აღმოჩნდნენ. გარდა ამისა, ამ მოვლენებში სამწუხაროდ აღმოჩნდა, რომ ხელისუფლებამ გამოიყენა ცოტა მივიწყებული პრაქტიკა, რასაც ქვია პოლიციელების დერეფანი, სადაც და ეს რას გულისხმობს? ეს გულისხმობს, რომ პოლიციელები ორ რიგად დგებიან და დაკავებული პირები მათ შორის გაივლიან და ამ გავლის პროცესში დაკავებული პირი ხდება შეურაცხყოფის სიტყვიერ შეურაცხყოფის ან ფიზიკური შეურაცხყოფის მსხვერპლი. ჩვენ არაერთმა დაზარალებულმა მოგვიყვა ეს ისტორია და ეს ვიდეო ჩანაწერებითაც ჩანდა, რომ ეს პრაქტიკა ამ შემთხვევაში იყო აღდგენილი და გამოყენებული და არაერთი პირი გახდა არასათანადო მოპყრობის მსხვერპლი აი ამ დერეფანში გავლის პროცესში და ირაკლი მახსენა მე მგონი ხელბორკილების დადების ფორმა ისინი იყენებდნენ ერთჯერად ხელბორკილს რომელიც ძალიან მჭიდროდ ჰქონდათ მოჭერილი დაკავებული
დაკავებულებს და როდესაც თხოვდნენ დაკავებულები რომ გაეხსნათ ეს ბორკილები უკვე დაკავებულები იყვნენ ამ მომენტში და იმყოფებოდნენ მაგალითად პოლიციის მანქანაში ზოგიერთ შემთხვევაში პოლიციელს არ ქონდა შესაბამის ტექნიკური საშუალება რომ ხელბორკილი გაეხსნა და ეს დამატებით ტკივილს აყენებდა დაკავებულ პირებს. Შემდგომ როგორც განვითარდა მოვლენები უკვე სასამართლოში ამაზე გიორგიმ ნაწილობრივ უკვე ისაუბრა ჩვენ ნახეთ რომ სასამართლოში ამ პირების საქმეების განხილვა ხდებოდა არა იმის მიხედვით რომ მოსამართლე მოწადინებული იყო დაედგინა სიმართლე კონკრეტულ გარემოებებთან დაკავშირებით არამედ სასამართლო მოწადინებული იყო რომ რაც შეიძლება სწრაფად მოიხდინა ყველა ამ საქმის განხილვა ანუ ის მართლმსაჯულებას არ აღასრულებდა ის უბრალოდ მენეჯმენტს უკეთებდა იმას რომ დროულად დაემთავრებინა დაკავებული პირების საქმეების განხილვა მაგრამ ეს მაინც დროულად ვერ მოხერხდა და ეს დინამიკა ძალიან საინტერესოა როგორ განვითარდა სასამართლოში მოვლენები ჩვენ თავიდან ხედავდით რომ ყველა პირი რომლის საქმეც დაახლოებით 4-5 საათამდე განიხილებოდა მიდიოდა პატიმრობაში 121 პირი დაექვემდებარა ადმინისტრაციულ პატიმრობას და აი ამის შემდგომ უკვე სასამართლომ რამდენიმე მოსამართლემ ერთდროულად გადაწყვიტა რომ რატომღაც ეს პრაქტიკა შეეცვალა და შემდგომ უკვე გამოიყენეს შენიშვნა ან გადადეს პროცესები. საინტერესო ასევე ბოლოს ამასაც აღნიშნავ, საინტერესო მომენტი იყო ჩვენთვის ისიც რომ ამ პროცესში სამართალდარღვევის საქმეების განხილვის პროცესში რომელიც ჩვენი აზრით იყო ნამდვილად პოლიტიკური პროცესი, იქიდან გამომდინარე რომ დაკავების სამართლებრივი საფუძველი არ არსებობდა და ეს მოსამართლეთა ერთგვაროვანი მოქმედებები წინასწარ შეთანხმების შტაბ-ეჭდილებას ნამდვილად ტოვებდა. Შემდგომ უკვე ხელისუფლებამ გამოიყენა ესეთი პროკურორის პროტესტის ინსტიტუტი, რომელიც საერთოდ არანაირ შემხებლობაში არ არის არსებულ რეალობასთან, რომ ახსნა კარგად ჩვენ გვაქვს 1994 წელს მიღებული ადმინისტრაციულ სამართალდარღვევათა კოდექსი, რომელიც ერთადერთი კანონია, რომელიც საბჭოთა პერიოდიდან მოყვება. და მიუხედავად იმისა, რომ მრავალმა ხელისუფლებამ დადო ეს დაპირება, რომ ამ კოდექსს შეცვლიდა, დღემდე ჩვენ ისევ ამ კოდექსით ხელმძღვანელობთ და ამ კოდექსში ჩარჩენილია ერთი მუხლი, რომელიც ადრე პროკურორებს აძლევდათ შესაძლებლობას, რომ ნებისმიერი უწყებიდან საბჭოთა კავშირის პერიოდში ნებისმიერი უწყებიდან გამოეთხოვათ ინფორმაცია და მათ თუ არ ეთანხმებ და განეხორციელებიან გარკვეული მოქმედებები ამ საქმესთან მიმართებით და ერთ-ერთი ასეთი ნორმა ადმინისტრაციულ სამართალდარღვევათა კოდექსში გვეუბნება, რომ პროკურორს, რომელიც საერთოდ არ მონაწილეობს პირველი ინსტანციის და საერთოდ ამ პროცესების განხილვაში, მაინც აქვს უფლება მიმართოს პროტესტით მოსამართლეს, არ დაეთანხმოს მის გადაწყვეტილებას და მოითხოვოს მისი შეცვლა. და იქედან გამომდინარე, რომ ამ დაკავებებმა 20-21 ივნისის დროს ძალიან მასშტაბური სახე მიიღო და ბევრი ადამიანი უკვე ქუჩაში აპროტესტებდა უკვე დაკავებებს გავრილოვის ღამის შემდგომ. აი ამის შემდეგ ხელისუფლებამ მიიღო გადაწყვეტილება, რომ ეს მივიწყებული ნორმა გამოიყენებინა, რაც პოლიტიკურ განზრახვაზე მეტყველებს, პოლიტიკურ ინსტრუმენტად ქცევაზე მეტყველებს ამ პროკურორის პროტესტის და პროკურორის პროტესტის საფუძველზე 51 ადამიანი გათავისუფლდა ადმინისტრაციული პატიმრობიდან. რომ შევაჯამო და ძალიან არ გამიგრძელდეს სიტყვა, ჩვენ ნახეთ უფლებების დარღვევის სხვადასხვა ეპიზოდი მთლიან აი ამ ღამის, რომელიც ძალიან გრძელი ღამე გამოვიდა რეალურად და ეს უწყვეტად მიმდინარეობდა რამდენიმე საათის განმავლობაში, ჩვენ ნახეთ, რომ არც ერთი უწყება, არც სასამართლო, არც შინაგან საქმეთა სამინისტრო ამ მომენტში არ იყო ის რისი მოლოდინით შესაძლოა ნორმალურ ქვეყანაში ჩვენ ყველას გქონდეს და ყველა ეს უწყება იყო ჩართული იქეთკენ, რომ როგორმე ეს მოვლენები ჩაეხშო, ეს პროტესტი ჩაეხშო და ჩვენ დავინახეთ მასობრივად უფლებების დარღვევის არაერთი ფაქტი და შევაჯამებთ საბოლოოდ იმითაც, რომ ეს მოვლენები არ დასრულებულა დღეს წარმოდგენილი 3 დაზარალებულიდან მხოლოდ მაკოს აქვს დაზარალებული სტატუსი, თუ სწორად ვიცით, თქვენ ჯერჯერობით არ გაქვთ. ანუ არც გურამს და არც ირაკლის დაზარალებული სტატუსი ამ დრომდე არ აქვს და დაზარალებული სტატუსი იმ უამრავი დაზარალებულიდან აქვს მხოლოდ 8 ადამიანს. რაც შეეხება პოლიციელთა მხრიდან დაზარალებულებს, მათ მასობრივად
შინაგან საქმეთა სამინისტრომ უკვე მიანიჭა დაზარალებული პროკურატურამ უკვე მიანიჭა დაზარალებული სტატუსი და ესეც მეტყველებს იმაზე, რომ ხელისუფლების განზრახვა არ არის სამწუხაროდ ის, რომ გამოძიება ამ ფაქტებზე რეალურად შედგეს და ჩვენ გავიგოთ ვინ არიან ამ ძიმე ისტორიების დამნაშავე პირები. მადლობა. ნონა, დიდი მადლობა. ვისაც არ წაუკითხავს, გირჩევთ რომ ნახოთ საიას მომზადებული ანგარიში, ერთი კვირის წინ იყო, ხო, დაახლოებით პრეზენტაცია თუ სწორად მახსოვს. და რამდენიმე ეგზემპლარი მოვიტანეთ, თუმცა ვებგვერდზე ასევე შეგიძლიათ ნახოთ და გაცნობაც შეგიძლიათ. აღნიშნული მოვლენები გულისხმობ 21 ივნისის მოვლენებს არა მარტო ადგილობრივი არასამთავრობო ორგანიზაციების, არამედ საერთაშორისო არასამთავრობო ორგანიზაციების, ასევე სხვადასხვა სახელმწიფოების დიპლომატიური კორპუსების წარმომადგენლების მხრიდან მოექცა ყურადღების ქვეშ და ერთ-ერთი პირველი Amnesty International იყო, რომელმაც უკვე 21 ივნისვე გაავრცელა განცხადება და მოუწოდა ხელისუფლებას დაუყოვნებლივი, სწრაფი და დამოუკიდებელი გამოძიების ჩატარებისკენ. დღეს ლევან ასათიანი სამხრეთ კავკასიაში Amnesty International-ის წარმომადგენელი ეწრება ჩვენ შეხვედრას. და ვფიქრობ, მნიშვნელოვანია მოვისმინოთ მათი შეფასებებიც აღნიშნულ მოვლენებთან დაკავშირებით. შემდგომ უკვე მოგვეცემა საშუალება კითხვების დასმის, თუ ესეთი კითხვები აუდიტორიას ექნება და შემდგომ შეგვეძლება შევაჯამოთ ნელ-ნელა ჩვენი ღონისძიებაც. ლევან, დიდი მადლობა დღეს ჩვენთან ერთად ყოფნისთვის და გთხოვთ. მადლობა გიორგი. ესე იგი პირველ რიგში მინდა უბრალოდ მიმოვიხილო ის ძირითადი პრობლემური ასპექტი, რაც ჩვენ დავინახეთ ამ აღნიშნულ პროტესტში და კონკრეტულად იმაში, თუ პოლიციამ და სპეცრაზმა როგორ მოახდინა აქციის დაშლა. ხო, ყველაზე ესეთი პრობლემური და მტკივნეული საკითხი იყო რეზინის ტყვიების გამოყენება და იმ ადამიანები, რომლებმაც დაზიანებები მიიღეს, მათ შორის ადამიანები, რომლებიც დღეს ჩვენთან ერთად არიან წარმოდგენილი პანელზე, სწორედ რეზინის ტყვიების გამოყენების გამო დადგა ეს შედეგი. საერთოდ რეზინის ტყვიებთან დაკავშირებით რეზინის ტყვიები გამოიგონა დიდმა ბრიტანეთმა როგორც ასეთი. როცა საქმე ეხება, ასე ვთქვათ, აქციებს ან სხვადასხვა თავყრილობების მართვას. ოღონდ ეს მოხდა 1960-იან 70-იან წლებში, როდესაც ჩრდილოეთ ირლანდიაში არსებობდა ესეთი მასობრივი არეულობები, ფაქტიურად სამხედრო კონფლიქტიც კი იყო, იმ დონეზე იყო, ანუ სამოქალაქო ომის პერიოდი იყო ჩრდილოეთ ირლანდიაში და მაშინ გამოიგონეს დიდ ბრიტანეთში რეზინის ტყვია და მაშინ დააკანონეს, ასე ვთქვათ, მისი გამოყენება პოლიციის ან სხვა შეერაღებული ძალების მიერ მოსახლეობის წინააღმდეგ. საინტერესოა ის, რომ დიდ ბრიტანეთს 1970 წლის შემდგომ არასდროს აღარ გამოუყენებია რეზინის ტყვიები. ანუ თქვენ თუნდაც ნახავთ ხომ, ახლა ლონდონში ხდება ხოლმე აქციები, მასობრივი არეულობები ხდება, მაგრამ ბრიტანულ პოლიციას დღემდე არ გამოუყენებია რეზინის ტყვიები. ანუ პრაქტიკაა ერთგვარი დამკვიდრებული დასავლეთ ევროპულ ქვეყნებში, თუნდაც იმ ქვეყნებში, სადაც საკანონმდებლო ბაზა ტექნიკურად იძლევა საშუალებას, რომ რეზინის ტყვიები გამოვიყენოთ, რომ რეზინის ტყვიებს ფაქტიურად არ იყენებენ. ასევე რომ გარვიხსენოთ კატალონიის შემთხვევა, ალბათ გაგებული გაქვთ, როდესაც კატალონიაში იმართებოდა დემონსტრაციები ესპანეთისგან გამოყოფის მხარდასაჭერად, ამ შემთხვევაში მოხდა ასევე რეზინის ტყვიების გამოყენება, მანდაც დადგა ესეთი შედეგი, როგორიც არის, რომ ადამიანებმა დაკარგეს, რამოდენიმე დაკარგა თვალი, რამოდენიმე დაზიანდა სხვანაირად მსხვერპლები და წამოიწყეს დიდი კამპანია ეროვნული და საბოლოოდ კატალონიის პარლამენტმა 2014 წელს გადაწყვიტა, რომ უარი თქვას რეზინის ტყვიების გამოყენებაზე, როდესაც საქმე ეხება დემონსტრაციების მართვას. ანუ საბოლოო ჯამში ერთგვარი საერთაშორისო სტანდარტის ჩამოყალიბების პროცესში ვართ, როდესაც უფრო და უფრო მეტი ქვეყანა უარს ამბობს ზოგადად რეზინის ტყვიების გამოყენებაზე. ესეთი კონკრეტული სამართლებრივი ვალდებულება პირდაპირ დაწერილი, თქვათ, კონვენციაში არ არსებობს რეზინის ტყვიებთან დაკავშირებით, მაგრამ ჩვენ გვაქვს ეგრეთ წოდებული soft law, რბილი სამართალი, ანუ გარკვეული სტანდარტები, რაც ჩამოაყალიბა სხვადასხვა საერთაშორისო ორგანიზაციამ და ეს სტანდარტებიც, რა თქმა უნდა იქნეს გამოყენებული საქართველოს პოლიციის მიერ და შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ, როდესაც ხდება ასეთი ოპერაციების დაგეგმვა. ანუ ეს სტანდარტები არის გაეროს სტანდარტები, გაეროს აქვს ესეთი ორი დოკუმენტი, რომელიც ალბათ იმედია იციან შინაგან საქმეთა სამინისტროში და თუ არ იციან, ყოველი დარბევისას უნდა გაეცნონ ხოლმე ამ დოკუმენტებს.
ერთი არის გაეროს დოკუმენტი სამართალდამცავი ორგანოების მიერ ძალის გამოყენებაზე, მეორე არის გაეროს ადამიანის უფლებათა კომისრის guideline-ები ნაკლებად ლეტალური იარაღის გამოყენების შესახებ. და აქ არის გაწერილი ზუსტად ის შემთხვევა, როდის და როგორ შეგვიძლია დავშალოთ ჩვენ მაგალითად აქცია და რეზინის ტყუების გამოყენების შემთხვევაც აქ არის გაწერილი. თვალნათლივ არის აქ ხაზგასმული ის, რომ რეზინის ტყუები აქციის დასაშლელად არ გამოიყენება საერთოდ. ანუ აქციის დასაშლელად თუ კი არის შესაბამისი ფაქტების სახეზე შეგვიძლია გამოიყენოთ მაგალითად წყლის ჭავლი. ზოგიერთ შემთხვევაში შეგვიძლია გამოიყენოთ იგივე ცხელმსადენი გაზი, თუ კი ეს არის ღია სივრცე და არ არის დახურული სივრცე, მაგრამ რეზინის ტყუები როგორც ასეთი არა. რეზინის ტყუები შეიძლება გამოიყენოთ და გამოიყენოს პოლიციამ ან სპეცრაზმა, თუნდაც აქციის კონტექსტში, როგორც უშუალო თავდაცვითი იარაღი. ანუ როდესაც პოლიციას ან სპეცრაზმს თავს ესხმის დემონსტრანტი, დაუშვათ ესვრის მას მოლოტოვის კოქტეილს ან ესვრის რამეს, ისეც რაც გამოიწვევს მის ფიზიკურ დაზიანებას, თავდაცვით შეუძლია გამოიყენოს პოლიციას რეზინის ტყუები და უშუალოდ დაუმიზნოს იმ ადამიანს, რომელმაც თქვათ გაისროლა მის წინააღმდეგ. ანუ ეს კრიტერიუმი, რა თქმა უნდა, მთლიანად დარღვეული იყო შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ 20 ივნისს, ხომ? ანუ წინა გამოსვლებმაც აქ აღნიშნეს დეტალებში აღარ ჩავალ, რომ უმისამართოდ ისროდნენ რეზინის ტყუებს როგორც ასეთი. თუ კი მოხდებოდა რეზინის ტყუის გასროლა, ეს უნდა მოხდარიყო უშუალოდ იმ ადამიანის მიმართ, რომელიც კონკრეტულ ფიზიკურ საფრთხეს უქმნიდა იქ არსებულ სპეცრაზმის ან პოლიციის თანამშრომლებს. რა თქმა უნდა, იქ უნდა ყოფილიყო შესაბამისი მანძილი დაცული და არანაირი ასხლეტითი გასროლა არ უნდა მოხდარიყო. შინაგან საქმეთა მინისტრმა თქვა თუ არ ვცდები, რომ ჩვენ უკვე არ უმიზნებდით ადამიანებსო, ჯერ რომ ესე იგი ასფალტზე, ბეტონზე ვესროდითო რეზინის ტყუებს და შემდეგ აისხლტებოდაო ეს. ანუ ეს არის უბრალოდ პრობლემა, რომ დამიზნებით ვერ ხდება ამ იარაღის გამოყენება, როდესაც აისხლტება, ჩვენ არ ვიცით ვის მოხდება. ანუ იმ ადამიანს, ვინც უშუალოდ თქვა ძალადობის ფაქტს ჩადის, ფიზიკური ძალადობის ფაქტს თუ სხვა ადამიანს, რომელიც არის ჩვეულებრივად აქციის შემადგენელი ნაწილი და ის არის მშვიდობიანი დემონსტრანტი, როგორც ასეთი. სხვა საშუალებებს რაც შეეხება ერთი-ორი სიტყვით რომ ვთქვათ ამაზეც, აი როგორიც არის მაგალითად წყლის ჭავლი ან ცხელმსადენი გაზი. ეს ალბათ უფრო რელევანტური არის ეხლანდელ აქციის დაშალსთან დაკავშირებით, როდესაც პარლამენტის პიკეტირება ხდებოდა. ჩვენ ამასთან დაკავშირებითაც გამოვეცით განცხადება, სადაც გავაკრიტიკეთ დაუშვათ წყლის ჭავლის გამოყენება შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ და დღეს შინაგან საქმეთა სამინისტროს მინისტრს განცხადებს ესეთ რაღაცა მედიასთან, რომ ანუ აღარ ვიცით უკვე რა ვქნათო, ანუ წყალს გამოვიყენებთ, არ მოწონთ, რეზინის ტყუებს გამოვიყენებთ, არ მოწონთ, არაფერს არ ვიზამთ, არ მოწონთ, მომავალში გავაცხელებთ ამ წყალს და თბილ წყალს ვთქვათ დაუშვერთ ამ დემონსტრანტებსო. ანუ წყლის ჭავლი და ესე ვთქვათ, ცხელმსადენი გაზი, როგორც აღნიშნე, არის მიღებული პრაქტიკა, როცა ხდება ვთქვათ დემონსტრაციის დარბევა, მაგრამ რა თქმა უნდა ეს არის შემთხვევა, როდესაც ყველა სხვა საშუალებამ არ იმუშავა. ხო, ანუ სხვა საშუალება რა შეიძლება ყოფილიყო? ანუ პოლიცია ჩვენ ვერ აუკრძალავთ, რომ დაუშვათ დეპუტატების შეაპარონ ან შეიყვანონ პარლამენტში, ხო, ამას ვერ აუკრძალავთ. ანუ შეიძლება იქ პიკეტირება არსებობდეს, მაგრამ პოლიცია შეუძლია მაგალითად იგივე სპეცრაზმის მეშვეობით ეგრეთ წოდებული რობოკოპების კორდონი გააკეთოს, ხო? პოლიცია შეუძლია იგივე მანქანა დაძრას ძალიან ნელი სიჩქარით და მანქანა შეიყვანოს პარლამენტში და ამ მეთოდით შეიყვანოს თუ შეაპაროს დეპუტატები. ამას აკეთებენ ხოლმე ხშირად დასავლეთ ევროპის ქვეყნებში პოლიცია, როდესაც დაუშვათ პიკეტირება ხდება პარლამენტის ან სხვა რაიმე სამთავრობო დაწესებულების. ანუ სანამ წყლის ჭავლამდე მივალთ, ჯერ კიდევ სხვა რამ შეიძლება ამოვწუროთ და რაც შეეხება ტემპერატურას, ანუ ეს ჩვენი მოფქრებული არ არის, თუნდაც იგივე გაიდლაინებში არის ნახსენები დაუშვათ აი არის საუბარი იმაზე, რომ თქვათ თუ კი ძალიან ცივი წყლის ჭავლის გამოყენება არ შეიძლება იყოს მანდა მაინც მიზანშეწონილი, ანუ კონტექსტსაც რა თქმა უნდა ამ ყველაფერში აქვს გარკვეული მნიშვნელობა. საბოლოოდ ალბათ უნდა გავითვალისწინოთ ის, რომ შვიდობიანი, რომ აი საერთაშორისო სამართალი იცავს შვიდობიანი დემონსტრაციის უფლებას, ხომ? და შეიძლება დემონსტრაცია იყოს დაუშვათ უკანონო ტექნიკური გაგებით, იმიტომ რომ ეწინააღმდეგებოდეს შიდა სამართლის ნორმებს, მაგრამ ეს დემონსტრაცია მაინც იცვლება მშვიდობიან დემონსტრაციად. ანუ ის რომ დაუშვათ ვიღაცას სურს პარლამენტის პიკეტირება, პოლიციას აკისრია ეგრეთ წოდებული ვალდებულება, რომ უფრო მეტად ტოლერანტული იყოს ამის მიმართ და
თუნდაც დაირღვეს ეს რაღაცა შიდა კანონმდებლობის ნორმა, თუ კი დემონსტრაცია არის მშვიდობიანი და იქ არა აქვს ადგილი ძალადობას, ესეთი დემონსტრაცია უნდა დავიცვათ გონივრილობის ფარგლებში, რა თქმა უნდა. ანუ პოლიცია და სპეცრაზმი უპირველეს ყოვლისა უნდა იყოს ფასილიტატორი და ის არ უნდა იყოს რაღაცა თქვათ საპოლიციო რეჟიმი, რომელიც ცდილობს რომ ეგრევე იმოქმედოს, როგორც კი დაადგენს რაიმე სახის გადაცდომას დემონსტრანტების მხრიდან. დიდი მადლობა. ლევან, დიდი მადლობა. ნამდვილად გამოწვევად რჩება ჩვენი ქვეყნისთვის და ალბათ ეს გამოწვევა კიდევ უფრო მძაფრი იქნება მომდევნო თვეების მანძილზე. პოლიციელების ქცევა, შეკრება მანიფესტაციების მართვის თვალსაზრისით, იმიტომ რომ სამწუხარო მოცემულობა ისა გვაქვს, რომ დღითი დღე ვხედავთ, რომ პოლიცია უფრო და უფრო აშკარად იხსნის ნეიტრალური კანონის უზენაესობის უზრუნველყოფელი ინსტიტუციის ნიღაბს და უფრო თასახად ხდება მონაწილე პოლიტიკური პროცესების, რაც ძალიან აზიანებს ჩვენს საერთო ინტერესებს, რომელი ინტერესებით შესაძლებელია სხვადასხვა პოლიტიკური შეხედულებების თუ მისწრაფებების ადამიანებს საერთიანებდეს ამ ქვეყანაში. ალბათ კონსენსუსი იმის შესახებ, რომ გვჭირდება დეპოლიტიზებული სამართალდამცავი ინსტიტუტები, აი ეს იდეა თავად დეპოლიტიზებული სამართალდამცავი ინსტიტუტების კიდევ ერთხელ დადგა ჩვენს ქვეყანაში კითხვის ნიშნის ქვეშ, რაც ნამდვილად არ ადგენია ჩვენი მყიფე დემოკრატიის განვითარებას. ძალიან რთული პერიოდი გველის მომავალში წინ, იმიტომ რომ ერთი მხრივ არსებობს ძალიან მძაფრი საზოგადოებრივი პროტესტი, შესაძლებელია ეს პროტესტი პერიოდულად ამოხეთქავს ხოლმე განსაკუთრებული ინტენსივობით და რაოდენობით და მე თავს ისევე ვთქვათ დამალავს, შეტრუებით გაქრება, მაგრამ ეს პროტესტები არსებობს ადამიანთა გულებში, არსებობს ადამიანთა სახლებში, არსებობს ადამიანთა სამსახურებში და გაცილებით მეტი ადამიანი ლაპარაკობს დღეს ამაზე. მათ შორის სტუდენტები ხართ ერთ-ერთი ის ყველაზე აქტიური ჯგუფი, რომელსაც ხედავდი ამ აქციებზე და ვხედავ დღესაც მიმდინარე აქციებზე. პოლიცია უცნაურ მდგომარეობაშია, ესეც უნდა ვთქვათ, ვერ გაიგო რა უნდა გააკეთოს, ეს არის ყველაზე ცუდი, იმიტომ რომ წყალი მიუშვირა აქციის მონაწილეებს, უთხრეს რომ არ შეიძლება. მეორე დღეს ფიზიკურად დაშალა, უთხრეს არც ეს არ შეიძლება. რკინის ჯებირები მოიტანა, აბუჩა დაიგდეს, არ შეიძლება უთხრეს. მერე ადგა და ეხლა არაფერს აღარ აკეთებს და ვიღაც ძველ ბიჭებს მოუქცევს, ზონდერებს მოუქცევს ხელისუფლება, აცემინებს აქტივისტებს, აქეუნებენ რატო არაფერს აკეთებს, დაბნეულები არიან ძალიან, თუ ვეღარ გაიგეს რა უნდა გქონდეს. ყველა გზას ცდილობენ რომელიღაცა გზით მოერგონ სიტუაციას, რომ არ დაზარალდეს პოლიტიკური ინტერესი ხელისუფლების, მაგრამ ყველა მეათი მცდელობა თავდება მათთვის აუარესოთ. ეს ერთგვარი ძაბრისებრი სპირალია. იმედი მინდა დავიტოვო, რომ ისე მივალთ 2020 წლის არჩევნებამდე, რომ იმდენად არ დაზიანდება ჩვენი ინსტიტუტები, რომლებსაც პოლიტიკური ნეიტრალობა მოეთხოვებათ, რომ შემდგომ ბევრი რამე დადგეს შეიძლება კითხვის ნიშნის ქვეშ. ეს არის ალბათ ჩვენი ყველას საერთო ინტერესი. ეს საერთო ინტერესი უნდა გამოჩნდეს მათ შორის გადაწყვეტილებებში ხელისუფლების და გაცნობიერებაში, რომ დაზარალებული არის არა მარტი მხარდამჭერი, მხოლოდ არამედ შეიძლება მსგავსი პროცესებით დაზარალდეს ყველა, დაზარალდეს პოლიციელს, რომელსაც თავში მოხვდება ქვა, სამწუხაროდ არიან ესეთებიც. დაზარალდეს მოქალაქე, რომელსაც პოლიციელის დაუდევრობით შესაძლებელია რეზინის ტყვი ამოხდეს სახეში, ანუ შეიძლება განზრახ პოლიციელის მოქმედებით და როცა ასეთ შემთხვევაში სამართალდამცავი ორგანოს წარმომადგენელს ეს არ აზიანებს პოლიციელის რეპუტაციას, ეს არ აზიანებს ხელისუფლების რეპუტაციას, ეს პირიქით ამაღლებს პოლიციელის რეპუტაციას, რადგანაც საზოგადოების დობა ნარჩუნდება სამართალდამცავი სისტემების მიმართ. ჩვენ ბევრი გადაწყვეტილება ვიცით, აი დაზარალებულებზე საუბრობდა ნონა და ერთი კვირით ადრე, თუ 10 დღით ადრე ეკითხებიან გენერალურ პროკურორს და ეუბნებიან, რატომ არ არის მაკო გომური ცნობილი დაზარალებულად და აქვს პასუხი, რომ კანონმდებლობა არ აძლევს ამის საშუალებას და არსებითი ცვლილებების გარეშე კანონში არანაირი ცვლილების განხორციელებას არ ქონია ადგილი. მაკო გომურს ცნობს დაზარალებულად პროკურატურა, იმიტომ რომ ეს თქვა მოგვიანებით პარლამენტის თავმჯდომარემ და კიდევ ერთმა ორმა პოლიტიკოსმა, რომ ეს საჭიროა. აი ესეთი გადაწყვეტილება
გადაწყვეტილებები, რომელიც ერთიანობაში ქმნის ჩვენს ქვეყანაში სურათს, რომ ჩვენი სამართალდამცავი ორგანოები რეალურად ისევ დიდი ალბათობით ისევ აღმოჩნდნენ, ესე ვთქვათ, მძევალი პოლიტიკური ხელისუფლების და მათი გამოყენება ხდება პოლიტიკური მიზნებისთვის, ყველას ერთიანად გვაზარალებს. რაც შეეხება 20 ივნისის ამბებს, აქ შეკრებილი ადამიანები მიუხედავად იმისა, რომ ზოგიერთი ჩვენგანი შესაძლებელია გარკვეულ მომენტებში ვცდილობთ ნეიტრალური მეთვალყურეები ვიყოთ პროცესების, რასაც ჩვენი სამსახურებრივი მოვალეობებიც განაპირობებს, ამავდროულად შინაგანად მაინც ვართ გაბრაზებული მოქალაქეები, ამ ქვეყნის გაბრაზებული მოქალაქეები, რომლებიც ერთნაირად გავბრაზდით ბატონი გავრილოვის ვიზიტის ორგანიზებაზე ქვეყანაში და ამ დღით დავიწყეთ გარდატეხვის შეტანა ჩვენი ქვეყნის უახლოეს ისტორიაში. ეს არ არის ბრძოლა ვინმეს წინააღმდეგ, ეს არის ბრძოლა ყველასთვის, ყველას უკეთესობისთვის და ამ ბრძოლას მჯერა ყველა ერთად მივიყვანთ. ლოგიკურ გაგრძელებამდე, ეს არ არის ბრძოლა 2020 წლის არჩევნებამდე, ეს არ არის ბრძოლა კონკრეტულ თარიღებამდე, ეს არის ბრძოლა ჩვენი უკეთესი ქვეყნის ასაშენებლად, რაც გულისხმობს თავისუფალ, რაც გულისხმობს ადამიანის უფლებებზე დაფუძნებულ და რაც გულისხმობს სამართლიან სახელმწიფოს. მოკლედ ამ ბრძოლაში ყველას გისურვებთ წარმატებებს, მადლობა ადამიანებს, რომლებიც აქ ხართ წარმოდგენილი, მადლობა თქვენ და ახლა ვხსნი უკვე ნაწილს, ესე ვთქვათ, თქვენი შეკითხვებისთვის. ამ შეკითხვებზე პასუხების ამოწურვის შემდგომ ჩვენ შეგვეძლება ჩვენი ღონისძიებაც დავასრულოთ. აბა გისმენთ. ხო, ჟესტიკულაციით თუ კი მანიშნებთ, გვაქვს მიკროფონი და მოგაწვდენ. როცა კითხვები არ არის, ორი ვარიანტი, ან ვერაფერი გავიგეთ, ან ყველაფერი გავიგეთ და ამიტომ მინდა რომ ამ ორ უკიდურესობას შორის არ ვიყოთ. აი გამოჩნდა პიონერებიც. სახელი რომ გითხრათ? კი ბატონო, გიორგი, მოგესალმებით, მადლობა სტუმრობისთვის. მე მაინტერესებს ბევრი მითქმა მოთქმა არის, რომ აი სულ 500 კაცი დგას, სულ 600 კაცი დგას და რეალურად ყველა მიცის, რომ ეს ასე არ არის და უბრალო манипуляციაა და მე მაინტერესებს თქვენ რას ფიქრობთ? განსაკუთრებით აქციის მონაწილეებზე მინდა ვთქვა, რას ფიქრობთ, რა არის გასაკეთებელი იმისთვის, რომ საზოგადოებაში დაგროვილი პროტესტი რეალურად უფრო სამართლიან ქვეყანაში ცხოვრების სურვილი რეალიზდეს უკვე მოკლევადიან პერსპექტივაში შედეგებად. ანუ რა შეიძლება გაკეთდეს იმისთვის, რომ ჩვენი მოლოდინები რეალურად გამართლდეს და საბოლოო ჯამში აღარ გადაგვაგდონ ისე, როგორც აქამდე გვაგდება. მადლობა. როგორც მივხვდი, აქციის აქტივისტებისკენ იყო ეს კითხვა მიმართული, მათი აზრი გაინტერესებს, რომელი იქნებით უზრუნველი, ირაკლი? ანუ ისევ კონკრეტულად ჩემი პერსპექტივიდან, რა თქმა უნდა, რიცხვების თვლაზე, როდესაც მიდის ხოლმე საქმე, ეს გასაგებია, ვისაც ეშინია ხოლმე, ის იწყებს დათვლას, რომ არც ისე ბევრი ადამიანი არ არის. ну ეს ბუნებრივი პროცესია, როდესაც 5, 10 თუ 100, თუნდაც 200 ადამიანი პერმანენტულად გამოდის და აფიქსირებს უკმაყოფილებას, ეს ნიშნავს, რომ ეს ხოლმე პირამიდის წვეროა, გარკვეული, ასე ვთქვათ, ზურგი, უფრო მეტი ადამიანს, უფრო სერიოზული პრობლემის დგას ამის უკან და თუ მაინც ადამიანს ფიზიკურად ვერ მიდის ადამიანი რაღაც აი საკრალურ ადგილად, ხო, როგორც გადავაქციეთ ჩვენ ამ ბოლო წლებში ეს პარლამენტის მიმდებარე ტერიტორია, ეს არ ნიშნავს, რომ პროტესტი არ არსებობს. მით უმეტეს, რომ როცა უფრო ასაკობრივად ახალგაზრდებით არის ეს საპროტესტო მუხტი, ასე ვთქვათ, ზურგამაგრებული, ამ ახალგაზრდების უმრავლესობას არ შეუძლია, რომ ყოველდღიურად იქ იყოს ბევრი სხვა სამოქალაქო აქტივობა ექნება თუ თავისი კერძო პროფესიული აქტივობით, იმიტომ რომ უბრალოდ რო არ არის ამისი, ფიზიკურად არ შეუძლიათ ადამიანებს. და ამ მოძრაობის და პროტესტის მომავალზე და რაღაც დადებით უახლოეს შედეგებზე საუბარი ცოტა რთულია, ძალიან ცხელ და სწრაფად ცვალებად ფაზაში ვართ, არა იმიტომ რომ თქვათ ყველაფერი პროტესტია დამოკიდებული, უბრალოდ თვითონ პოლიტიკური კრიზისი აჩქარებს ამ პროცესს, ანუ გახსნა და დაშლა მართველი პოლიტიკური ძალის, რომელსაც ფაქტობრივად არაფერი აღარ შერჩა ავტორიტეტი და ნდობის მანდატი დაკარგა უმრავლესობისთვის საზოგადოებაში, ეს აჩქარებს გარკვეულ სწრაფი ცვლილებების რეჟიმს, უბრალოდ უკეთესი სცენარის წარმოდგენა ალბათ არ ვიცი, ცოტა
რთულია რა თვალსაზრისით რომ ხვდებით ალბათ უმრავლესობა რომ სწრაფად ბევრი რამ არ შეიცვლება ანუ ის ფუნდამენტური პრობლემები რაზეც საუბრობთ რაც არ მოგწონს დღეს და ყოველთვის მიგვითითებენ რომ აი გუშინ რატო არა პროტესტები ანუ ან სად იყავი 2012 წლამდე ან 2003 წლამდე და მე შეიძლება ჩავიდეთ 91-მდე და 1921-მდე ანუ ეს არის ის ფუნდამენტური გამოწვევები რომელთა შეცვლას სჭირდება ფაქტობრივად თაობის შეცვლაც და პოლიტიკური თაობის და კულტურის შეცვლაც. ანუ და ეს ეხება ნებისმიერ დარგს, ნებისმიერ სახელმწიფო ინსტიტუტს, რომელიც თქვა დომინირებულია ყოფილი თქვა თუნდაც კომუნისტურ სახელმწიფო გამოვლილი მოხელეებით, ან 90-იანი წლების საოცარი მოცემულობის გადამტანი და მემკვიდრეობის მქონე ადამიანები ძალიან რთულია იქ რაღაც ფუნდამენტურ ცვლილებებზე რომ ვიფიქროთ. ანუ წესით მომავალ პერიოდში ალბათ უკეთესი სცენარის წარმოდგენა იქნება თუ ეს მოძრაობა და ახალგაზრდები და ახალი თაობა უფრო მუდმივად დააფიქსირებს თავის განწყობებს, თავის იდეებს და ამ სამოქალაქო აქტივობას გადააქცევს ყოველდღიურო ნაწილად. ანუ ის კი არა, რომ მაინც ქუჩაში ვდგართ, არა, იმ პრინციპებს, იმ იდეებს, რომლებზეც დღეს საუბრობთ და ვიცავთ და არ მოგწონს, რომ ეს ირღვევა და ესე არ არის, ყოველდღიურ საქმიანობაში, საკუთარი პროფესიული ხაზით, საკუთარი, ასე ვთქვათ, სამოქმედო არეალშიც დავრჩებით და ვეცდებით, რომ ჩვენ თვითონ შევქმნათ ესეთი სივრცეები, სადაც ადამიანის უფლებებს პატივცემენ, სადაც კანონი არის კანონი და ეს კანონი სამართლიანია და ანუ ეს რაღაცა ცვლილებებს მოიტანს. ანუ რაც ჩანს ახლა ამ ტრაგიკულ მოცემულობაში, რაც გვაქვს წიმეში, რომ ფაქტობრივად თითქმის ვერც ერთი პოლიტიკური ძალა ვერ პასუხობს იმ ასე ვთქვათ დაკვეთას, რასაც ახლად გამოსული, ასე ვთქვათ, ახალგაზრდა აქტიური მოქალაქეები ითხოვენ, ხო? ვერც ერთი არსებული პოლიტიკური პარტია ვერ ერგება სრულად ამ მოთხოვნებს. ყველას აქვს რაღაც ლაქა, რაღაც ასე ვთქვათ, სისუსტე ამ კუთხით. და ზუსტად ეს არის, რომ სანამ ვთქვათ, ახალი პოლიტიკური ძალები, ახალი პარტიები ქვემოდან ამოსული პოლიტიკური მოძრაობები არ გამოჩნდება, სახურავიდან შენების დაწყება ძალიან რთულია. შეიძლება რაღაცა ასე ვთქვათ, watchdog-ის პირობებში გავაგრძელოთ ყოფნა, ვაიძულოთ თქვა სხვადასხვა პოლიტიკური ძალები, რომ უფრო ასე ვთქვათ კომპრომისებზე იყვნენ მომართული, უფრო გაადემოკრატიულონ პროცესი, მაგრამ რაღაცა ფუნდამენტურ გარდატეხას სანამ თაობა არ შეიცვლება და სანამ ახალია ეს პოლიტიკური კულტურა არ დამკვიდრდება, შეიძლება ითქვას, რომ ნაკლებად უნდა ველოდეთ, იმიტომ რომ ბუნებით არ იცვლება ხოლმე უკვე ეს ზრდასრული ადამიანი, რომელმაც გამოიარა 90-იანები, გამოიარა 2000-იანები, უბრალოდ ფსიქოლოგიაში და სისხლში აქვს ის კულტურა და ის მართვის სტილი, რასაც დღეს ირგვლივ ხედავთ. მეგობრობა, ძმაკაცობა, ჩემი ადამიანები, ჩემი საძმაკაცო ქსელები, იქ სუსი, აქ ასე ვთქვათ, ადგილობრივი ფეოდალები, მაჟორიტარების სახე, ანუ ამაზეა საუბარი, ამის შეცვლაზე უნდა იყოს პირველ რიგში მომართული საზოგადოება. მადლობთ ირაკლი, მადლობა გიორგისაც შეკითხვისთვის. მე ერთ პატარა ციტატას გავიხსენებდი, რომ დემოკრატიის საფასური ჩვენი მისკენ მიმართული განუწყვეტელი ზრუნვა და გულისყურია. ეს სიტყვები თომას ჯეფერსონს ეკუთვნის, ამიტომ როდის დასრულდება ეს აქციები, ან რამდენი კაცი ან ქალი ბავშვი ან უფროსი დგას ამ აქციაზე, ეს არ არის გადამწყვეტი. მთავარი არის, რომ ჩვენ მოქალაქეები სადაც შეგვიძლია და როგორც შეგვიძლია ყოველდღიურად სწორედ უნდა ვზრუნავდეთ დემოკრატიაზე და ყოველდღიურად უნდა ვიღებდეთ გარკვეულ ხარკს, არ ვიცი, საფასურს იმისთვის, რომ უკეთეს ქვეყანაში ვიცხოვროთ. ამიტომ ეს აქტივიზმი, რომელსაც ვხედავთ, ეს გულანთებული გოგობიჭები, განსაკუთრებით ახალგაზრდები, რომლებიც ახალი ტიპის სამოქალაქო აქტივიზმს გთავაზობენ, რომელთა ნაწილის თქვენც ხართ. ეს არ არის რაღაც ვიღაცის ერთი საკუთრება და ვინმე საკუთრება არ არის, ხო? სინამდვილეში სწორედ ამ ხარკს იხდით.
რომ უკეთეს დემოკრატიულ ქვეყანაში ვცხოვრობ. დემოკრატია არასდროს არ არის დასრულებული პროცესი, დემოკრატია არის ყოველთვის მოქმედი პროცესი. თუ დემოკრატიის განვითარება ჩერდება, დემოკრატია ხვდება. ამიტომ დიახ, ეს არის ეტაპი, ალბათ, რომელიც ყველამ უნდა გავიაროთ, რათა მე უკეთეს ქვეყანაში ყველამ ერთად შევძლოთ ცხოვრება. ეს არის მე მგონი პასუხიც ამას. ამიტომ რაოდენობა 500 იდგება ქუჩაში, 100 იდგება, 1 იდგება თუ შეიძლება 10000 იდგება, არ ცვლის, იმიტომ რომ თუ კი მოთხოვნა სამართლიანია, შეიძლება ერთი კაცის ერთმა მოთხოვნამ შეცვალოს ბევრი რამ. ესე რომ ეს თავების თვლა, რა სპორტიც ესე თქვა საქართველოში ბოლო წლებში იყო, ვფიქრობ, უნდა მოვიღოთ ოლიმპიური სახეობებიდან. შეკითხვა თუ გვაქვს, კიდევ დიახ, მიკროფონი თუ შეიძლება რო ვთხოვთ. აი აქ წინ კიდევ ვინ არის მსურველი რო ვიცოდეთ რომ დროის გათვლა მოვახერხოთ კეთილი მაშინ თქვენ და თქვენი შეკითხვით დავასრულოთ პასუხით გამარჯობა თამარი ჩემი სახელი არის და ანუ შეკრების და მანიფესტაციის კანონთან დაკავშირებით რაღაცა ზედაპირული ნახსენები იყო უკაცრავად ქალბატონო ბოდიში ჩვენ თანამშრომელია რომელიც მიკროფონს აწვდის ადამიანებს დიახ ორგანიზატორია ქალბატონო თამარ გისმენთ შეკრების და მანიფესტაციის კანონთან დაკავშირებით მაინტერესებს იმიტომ რომ რეალურად ეს კანონი რო წავიკითხოთ თითქოს გვერდსულის ეს სპონტანურად წარმოშობილ პროტესტს რომელიც რეალურად ანუ ამ კონტექსტში გავითვალისწინებთ რაც გარვილობის ღამეს იყო იმ ღამეს უნდა მომხდარიყო და რაღაც 5 დღეში რომელიც საჭიროა იმისთვის რომ თანხმობა მიიღონ და რეალურად ანუ სახელმწიფოს მხრიდან საჭიროებს თანხმობას ეს შეკრებები და ასეთი რაღაცები, ანუ გვერდსულის მთლიანად ეს კანონი. ანუ რამდენად კონსტიტუციურია ეს თქვენი შეხედულებით და არის თუ არა პრობლემატური და ანუ ეს არ გათვალისწინება იმისას. გასაგებია. მივხვდი შეკითხვას თამარ, მადლობთ. ჩემი აზრი გაინტერესებთ თუ თქვენ უფრო გარკვეული ხართ ალბათ ამ თემაში. არა, მე მგონი სხვა კოლეგებიც არიან, უბრალოდ სპონტანურ აქციებთან დაკავშირებით 2011 წელს მოუწია საკონსტიტუციო სასამართლოს მსჯელობა და მაშინ სასამართლოს ვერ უთყვი რომ მაინდა-მაინც დღევანდელობისთვის გამოსადეგი გადაწყვეტილება აქვს მიღებული. ფაქტობრივად მან თქვა რომ ამ მომენტისთვის არსებული კონსტიტუციის წაკითხვა არ იძლეოდა პასუხს კითხვაზე სპონტანური აქციები არის თუ არა, სპონტანური აქციების დროს ქუჩის გადაკეტვა არის თუ არა დაცული ცალსახად კონსტიტუციით. თუმცა ადამიანის უფლებების განმარტება და ადამიანის უფლებების წაკითხვა ჯერა რომ ყოველთვის უნდა ხდებოდეს საზოგადოების განვითარების შესაბამისობაში და ჩვენი საზოგადოების წინაშე და ამ სპონტანურობას ხელს უწყობს მათ შორის ტექნოლოგიური პროგრესიც ეს საკითხები სხვაგვარად უნდა გადაიხედოს არსებული რეალობა რას გვაჩვენებს ხო აი წინა ხელისუფლების პირობებში 2011 წელს წარმოუდგენელი ამბავი ჩანდა სპონტანური აქციის გამო ქუჩის გადაკეტვა მაგრამ სექტემბერში გამოქვეყნებულმა კადრებმა რომელიც ციხის კადრებს გულისხმობს ამ შემთხვევაში რომელმაც რეალურად შეცვალა პოლიტიკური სიტუაცია ხელისუფლება გახადა სრულიად უნარო რაიმე საპოლიციო ძალა ან სახელმწიფო დაეპირისპირებინა ქუჩების სპონტანური გადაკვეტვის დროს ხო ეს ბევრი აქცია ტარდებოდა ფილარმონიასთან რუსთაველზე სხვადასხვა ადგილას ყოველგვარი წინასწარი შეტყობინების გარშემო იმიტომ რომ კადრები გავიდა დღეს პოლიტიკურად სიმწვავე არის დღეს და ადამიანები როცა იწყებდნენ შეკრებას იყვნენ იმდენი რომ ვერ ეტეოდნენ ტროტუარზე ამიტომ ბუნებრივად ხდებოდა ქუჩის გადაკეტვა და ხელისუფლებამ დაიწყო ადეკვატური რეაგირება ამ შემთხვევაში იმიტომ რომ მას არ შესწევდა პოლიტიკური ძალა ესე ვთქვათ რაიმით დაპირისპირებოდა ეს იყო პრეცედენტები და ამ პრეცედენტების შემდგომ უკვე ახალი ხელისუფლების პირობებშიც მოხდა ასეთი ფაქტები, როდესაც ხელისუფლება დაინახავდა, რომ ქუჩის გადაკეტვა ხდებოდა ეს სპონტანური შეკრების გამო, ის თავად მორჩილდებოდა, ეს თქო ემორჩილებოდა ამ გადაწყვეტილებას. ოღონდ საინტერესო ის იყო, რომ ერთ-ერთი პირველი პრეცედენტები, რომელმაც მსგავსი ფაქტები შექმნა, იყო არა ლიბერალური დემოკრატიის დამცველი აქტივისტების მხრიდან, არამედ მათი მოწინააღმდეგეების მხრიდან გამართული კონტრაქციები. ეს იყო 13 წლის 17 მაისი, რომელზეც გურამი საუბრობდა წეხან. ეს იყო მერე მოგვიანებით არაერთი აქცია, როდესაც აქციის მონაწილეებს ეკავათ ტროტუარი ან ქვეითა სავალი ნაწილი, კონტრაქციის მონაწილეები იკრიბებოდნენ მათ ირგვლივ, პოლიცია აკეთებდა გამყოფ ზოლ კორდონს და ისინი იკავებდნენ სწორედ ამ ქუჩის მხარეს. თუმცა ასევე იყო მერე მოგვიანებით აქციები, რომელმაც სპონტანური აქციები, რომელმაც
ფართო საზოგადოებას მიცა საშუალება კუჩის გადაკეთვის და ხელისუფლების ქცევა აქაც იყო ადეკვატური ხელისუფლება როგორც კი შეხედავს რომ ხალხის რაოდენობა მცირდება ან პროტესტი აღარ არის გრძნობს საზოგადოებაში მაღალი ის უკვე ითხოვს პოლიციის ძალით შეჯგუფებას და ხალხის დაბრუნებას ტროტუარს ამიტომ საკითხი პრობლემა ყველას კარგად გვესმის რაღაც ახალია მოსაფიქრებელი მათ შორის თქვა რამდენად ლოგიკურია ეს ხუთღიანი ვადაც ეს ხუთღიანი ვადა შეიძლება ლოგიკურად ჩანდა 10 წლის წინ მაგრამ დღეს როცა ტექნოლოგიები განვითარებულია და ეს ხო არ არის ეს ხუთღიანი შეტყობინების ვადა ნებართვის ან სანქციების ვადა საქართველოში სანქცია არ ჭირდება შეკრება მანიფესტაციის გამართვას ეს არის ვადა რომ შეატყობინო ადგილობრივ თვითმმართველობას რომ ალტერნატიული მარშრუტები დაგეგმოს ტრანსპორტისთვის თანხმობას ხო ითხოვს არ ითხოვს თანხმობას ჩვენი კანონმდებლობა არანაირი თანხმობა არ გჭირდება საკმარისია ჩააბაროთ თანხმობის ინსტიტუტი როცა არსებობდა თავის დროზე საკონსტიტუციო არაკონსტიტუციურად თქვა და თქვა რომ თუ კი თანხმობას საჭიროებ ესე იგი სანქცირება და სანქცია არაკონსტიტუციურია ამიტომ ნახეთ ეს შეიძლება ონლაინაც გამარტივდეს ამის წარდგენის შესაძლებლობა ხელისუფლებისთვის რომ წინასწარ ინფორმირებას და ონლაინ ახდენდეს ადამიანი და არა 5 დღით ადრე წერილობითი სახის მიტანა ჩაბარება ეს არის ნამდვილში მოქალაქეთა ინტერესთა დაბალანსების საშუალება რომ ვინც გადაადგილდება ტრანსპორტით მას როცა გზაზე ექნება დაბრკოლება წინასწარ იყოს მიღებული ზომები რომ მისი უფლება ძალიან არ შეიზღუდოს ხო ეს დაბალანსდეს ინტერესები ამიტომ ამ გზებზე ალბათ სამართლებრივად შეიძლება ფიქრი ხო რაც შეეხება სპონტანურ აქციას კი მართალი ბრძანდებით დღეს პრობლემური არის კანონმდებლობაში მაგრამ პრაქტიკაში თუ კი ეს მუხტი იგრძნობა ხელისუფლება წინააღმდეგობას ვერ წერს ეს არის მე მგონი ამაზე პასუხი. დიდი მადლობა ყველას კიდევ ერთხელ სტუმრებსაც, ადმინისტრაციასაც, ორგანიზატორებსაც, მსმენელებსაც და ამით იმედია უკეთეს ქვეყანაში შევძლებ ცხოვრებას, სადაც ადამიანის უფლებები ესეთ აქტუალურ საკითხებზე აღარ მოგვიწევს საუბარი, ცხელ ამბებზე და უფრო მეტი მოგვიწევს საუბარი საკითხებზე, რომელიც დაკავშირებულია აკადემიურ ან სასამართლო დარბაზებში საკითხების გადაწყვეტასთან და არა ქუჩაში. დიდი მადლობა თქვენ.